დილა მშვიდობის აღველას, დილა საქმიანად ვიწყებთ Pirveliზე, ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი ქოქავს თქვენთვის საქმიან დილას. ლარი 4 თეთრით გაუფასურდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 2 ლარი და 93 თეთრია. ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტ სავალუტო ინტერვენციების გაგრძელებისკენ მოუწოდებს. ქმედითი და პრინციპული ნაბიჯების გადადილისკენ კობაგონეტაძეს გუშინ პოლიტიკოსებიც მოუწოდებდნენ აქტიურად. ეს რაღაც საერთო მესიჯ ბოქსი იყო აშკარად. ეროვნულ ბანკს ინტერვენცია გუშინ არ განუხორციელებია და რეგულატორმა დღის ბოლოსკენ განცხადებაც გაავრცელა, რომელშიც აღნიშნავს, რომ კურსი გრძელვადიანი სტაბილურობის მიზნებიდან გამომდინარე იმოქმედებენ მხოლოდ აი ამის კორექციაზე და დამატებითი ჩარევის აუცილებლობის შემთხვევაში გამოიყენებენ მათ ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს. ვერ ვიტყოდი, რომ ეროვნული ბანკი არის ერთადერთი უწყება, ვისაც ჩვენ პასუხი უნდა მოვთხოვოთ და მხოლოდ ინტერვენციებით შევეცადოთ კურსის გამყარებას, ამბობს გადასახადის გადამხდელთა კავშირის აღმასრულებელი დირექტორი გიგლა მიქაუტაძე. მამუკა ხაზარაძემ და ბაზრის ჯაფარიძემ კი ანაკლიის განვითარების კონსორციუმში სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების გადაწყვეტილება იმის გამო მიიღეს, რომ პროექტს ხელი არ შესრულდა, რადგან მათ წინააღმდეგ უსაფუძვლო ბრალდებებია ფულის გათხრებასთან დაკავშირებით. ესეთი არის ანაკლიის განვითარების კონსორციუმის განმარტება სამეთვალყურეო საბჭოში გუშინ განხორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით. უძველესმა ნიდერლანდურმა ლუდსახარშმა Royal Swinkels Family-მ არგოს 40% შეიძინა. ნავთობის ფასი მსოფლიო ბაზარზე ვარდნას განაგზობს, ბრენტის ტიპის ნავთობის ოქტომბრის ფიუჩერსული ღირებულება $60 ჩამოსდა და 7-იან მინიმუმს მიუახლოვდა. ამერიკული საფონდო ბირჟების წლის განმავლობაში ყველაზე დიდი ვარდნის გამო დედამიწის 500 მომდიდრესმა ადამიანმა საკუთარი ქონების 2%-ზე მეტი დაკარგეს. განსაკუთრებით ინერვიულები პროცენტს. ეს შეიძლება რა პროცენტი. ძილავშიდობის ყოველას წელს აი მაინც გადავწყვიტე ვეძებე და მივაგენი როგორც იქნა, იცით რომ ყოველდღიურად ვცდილობ განსაკუთრებულად ისეთი მაგარი ამბები, სასიხარულო ამბებით დავიწყო დილა, რომ მე მთელი დღე გავყვეს ეს მაგარი ხასიათი და მივაგენი. წელს ლეღვის ნახარშით დამწრობის მხოლოდ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოში და მიმდინარე ზაფხულის სტატისტიკა, სხვათა შორის დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელთან გუგა ქაშიბაძესთან ინტერპრეს ნიუსმა განაახლა და ქაშიბაძე ამბობს, რომ წელს ლეღვის ნახარშით რუჯის მიღება მხოლოდ ერთხელ სცადეს და მიუხედავად გრილი ამინდებისა, მაინც ჯერ მხოლოდ იმედი შეიძლება გქონდეს, რომ მსგავსი შემთხვევები შემდგომში არ მოხდებაო. ეს ჯერჯერობით არის და იმედსაც ვიტოვებთ. სხვათა შორის ამ იმედიან განწყობას კიდევ ერთი უნდა მივამატოთ, რომ არც ლეღვის ნახარშით მოუხარშავს ვინმეს თავი და არც სხვა გამოგონებებზე უფიქრია დიდად. ანუ ალქიმიკოსებას ზოგადად ესე იგი ფანტაზიას გასაკანს ვაძლევთ ხოლმე, მაგრამ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ასეთი ამბები არ არის. ჩვენც იგივე იმედი გვაქვს, რომ ეს ამბავი წელს არ მოხდება, მაგრამ აი ხა რა კითხვები მაქვს რა. ალბათ ყოველს გაგაუცებთ დილიდან. მოდი ნახოთ ეს კითხვა-პასუხები როგორ არის ერთმანეთთან კავშირში, კორელაციაში. რატომ მოხდა ისე, რომ 2019 წელი არის პირველი წელი, როცა სტატისტიკა და სიახლეები აღარ არის სავსე ახალი ამბებით და შესაბამისად გადამწვარი გოგოებით. არა, შეიძლება ბიჭებითაც ლეღვის ნახარშიდან გამომდინარე. ვარიანტი პირველი. გავიზარდეთ, ჭკუაც დაგვემატა 4 წლის თავზე და მივხვდით, რომ ეს ნახარში არის უკიდურესად საშიში ჯანმრთელობისთვის. ვარიანტი მეორე. ლეღვის ფოთოლი გაძვირდა, ან ლეღვის ფოთოლს უკვე თავისი დანიშნულება. და შესაბამისად მისი მოხარშვაც უკვე რაღაცა გაუგებარ ხარჯთან იყო დაკავშირებული და აღარ ღირდა. ვარიანტი მესამე. გაუნდიდრდით. და ლეღვის ნახარში სხვა ნახარშებით ჩავანაცვლეთ, ანუ შედარებით ადეკვატური და ცივილიზებული საშუალებებით, ან სულად სოლარიუმებით. ამინდიდან გამომდინარე ვერ გეტყვით და ვარიანტი მეოთხე. გადავწყვიტეთ ბუნებრივი რუჯი მივიღოთ.
და მიუხედავად ამინდებისა, რომელიც 9 აგვისტომდე ზუსტად ესე გაგრძელდება, მივეწაფით აუზებს, მდინარეებს, ზღვას, მოკლედ ვასრულებთ დანაპირებს და ისინი, ვინც ახლა გვისმენთ ეთერებით, ალბათ ატარებთ თქვენი ზაფხულის დიდ ნაწილს საქართველოში, განსხვავებით ჩვენი სტუდიაში და აქვე საქართველოში ხარჯავთ დანაზოგს ზაფხულისთვის. მე სიმართლე გითხრა, არც კი ვიცი, როგორ მზადდება ეს ლეღვის ნახარში და რომც ვიცოდე, ერთადერთი რასაც ჩემგან ამ ეთერით გაიგებთ, რომ შეეშვით ნებისმიერი სახის ალქიმიკოსობას და ამ ცხოვრებისგან რეალური და ბუნებრივი სიამოვნებები მიიღებთ, მით უმეტეს არც მზე გვაკლია. სიცხე ჯერჯერობით ისეთი შემოწუხებელი არ არის, მაგრამ ავიცი ახლა ლეღვი არც მისი ფოთოლი და არც ნახარში არ ამგონია რომ იყოს ისეთი თემა, რომ ეტყო გვეყოტვინი და აღარ ვეკავერებით ამ მავნე ნახარშებს. მოკლედ კიდევ ერთი სიამოვნებაა თქვენთვის მომზადებული, აქ ლეღვის ნახარში არ მოხვედრივა, ეს ოფიციალური მონაცემებია, მაგრამ შესაბამისად 4-დან ალბათ ერთი ვარიანტი ვარდება, რაც ლეღვის ფოთოლს და მის ნახარს უკავშირდება. რა გაიზარდა მაინც ყველაზე მეტად ივლისის თვეში საქართველოში ფასებით და აგერ არის ეს ტოპ-10 პროდუქტი და მშვიდად იყავით ლეღვი მანდ არ მოხვედრილა. მწვანე ლობიო არის ყველაზე მეტად გაზრდილი, 70%-ით მეტით. ასევე საქალაქო სატელეფონო გადასახდელი, ხახულა მოიმატა დრამატულად. თითქმის 66%-იანი მატებაა, ცოტა მეტიც. ბადრიჯანი 60%-ს უკაკუნებს, პომიდორი 39%-ს. მუზეუმში ვეღარ შევხვდით თუ 32%-ით მეტი არ გადაიხადეთ. ვერც ნიორით დაიმშვენებთ ასე ვთქვათ სურნელს, თუ 30%-ით არ გადაიხადეთ. მათ ვინცაც უკვე ხელი აღარ მიგიწვდებათ და მაინც წეველი დარჩით, რაც ცალსახად ცუდია, ამათეულს ადგილობრივი, იმპორტული და უფილტრო და ფილტრიანი სიგარეტების წარმოება და იმპორტის ასრულებს, აქაც დაახლოებით უხეშად რომ გავასრულებდოთ, არის საუბარი 26-დან 30%-იან მატებამდე. მოკლედ ეს არის რეალობა, რაც ჩვენ მივიღეთ ივლისში საქსტატის მონაცემებით, თუმცა გუშინ ვარმა მორიგი სალტო მორტალები აკეთა ასაკის შესაბამისად და რას ჩადის ლარი თავისი თითქმის 24 წლის ასაკში, ამას უკვე ანალაპიაშვილი მოგახსენეთ. მე ვიტყოდ რომ ლარმაც და მასზე კომენტატორებმაც ერთად აკეთეს გუშინ სალტოები. ბლუმბერგის ტერმინალზე სულ მაღლა და მაღლა მოსიარულე კურსორის დანახვისთანავე მედია შეფასებები და განცხადებებით აჭრილდა. სრულ კოლაჟს ერთიანად შემოგთავაზებ და იქამდე ბიზნეს ასოციაციის განცხადებასაც წავიკითხავ, რომლითაც სოსო ფხაკაძემ ყობა გონეტაძეს გუშინ რეზერვების გაყიდვებისკენ მოუწოდა. ბოლო პერიოდში საკმაოდ შემაშფოთებელი იყო ვითარება საქართველოს შიდა სავალუტო ბაზარზე და ეს ხდება მაშინ, როდესაც მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები არანაირად არ განაპირობებენ სავალუტო კურსის ასეთ დინამიკას. ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი ფისკალური დისციპლინის ჩათვლით არის ჯანსაღი, მიუხედავად ამისა, ლარის კურსის ის ნიშნული, რაც დღეს გვაქვს, არანაირად არ ასახავს წინამძღოლში არსებულ მაკროეკონომიკურ სიჯანსაღეს. ამას გარდა, ფიქრობთ ობიექტურია ითქვას, რომ საგარეო შოკი დღეს სახეზე არ გვაქვს. ყველა სავაჭრო პარტნიორ ქვეყანაში გამყარებულია ეროვნული ვალუტა, ამის პარალელურად მოლოდინი, რომ რუსეთის ფედერაციის მიერ ორ ქვეყანას შორის ავიარეისების აკრძალვა გადაიზრდებოდა სავაჭრო ემბარგოში, საბედნიეროდ არ გამართლა, რაც შეეხება ტურისტულ ნაკადებს, როგორც ცნობილი გახდა მიმდინარე წლის ივლისის თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ტურისტული ნაკადების მატება დაფიქსირდა. ეს აღნიშნული არის განცხადებაში, რომელსაც ხელს სოსო ფხაკაძე აწერს და იქვე წაიკითხავთ, რომ ბიზნეს ასოციაციისათვის ცალსახაა, რომ შიდა სავალუტო ბაზარზე მოქმედ ლარის გაცვლით კურსში დევს მოლოდინების პრემია, რაც განპირობებულია ბოლო პერიოდში საქართველოში შექმნილი მთელი რიგი ნეგატიური მოლოდინებით და მიიჩნევენ, რომ ამაში ეროვნული ბანკი ინტერვენციებით აუცილებლად უნდა ჩაერიოს. ეს მათი აზრია. ბიზნესმენთა გაერთიანებამ ყობა გონეტაძეს გასულ კვირაში გაყიდული რეზერვების დაუფასა და მოუწონა და იქვე ისიც მიუთითეს, რომ ლარის დევალვაციის გამო მნიშვნელოვნად არის დაქვეითებული მწყიდველობითი უნარი, რაც უაღრესად ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს ნებისმიერი სახის ბიზნესზე და ეს ვითარება ყველამ კარგად უნდა გავაანალიზოთ და გავითვალისწინოთ. მოკლედ ეს იყო განცხადება. რაც ზუსტად ვიცით, მედიით გზავნილები ყობა გონეტაძემ ადეკვატური მოქმედებისაგან მოწოდების შინაარსით თუ სხვადასხვა ფორმულირებით პოლიტიკოსებისგანაც უხვად მიიღო. აქ წერილები არ ყოფილა, აქ ძირითადად კომენტარები იყო. თბილისის მერი, პრემიერ-მინისტრი, უმრავლესობის წევრები, მოკლედ ყველა ვინც რომელიმე მედია საშუალების მიკროფონთან მოხვდა, ლარის კურსით შფოთს არ მალავდა და ცენტრალურ ბანკს მარეგულირებელს რეაგირებას თხოვდა. ამა თუ იმ ფორმულირებით.
ეკონომიკაში მიმდინარე პროცესები არის ჯანსაღი, შესაბამისად ასეთ პირობებში ეროვნულ ბანკს აქვს ყველა საშუალება და მექანიზმი იმისთვის, რომ გადადგას პრინციპული ნაბიჯები. მიეჩვიეთ სიმართლის მოსმენას. ეს არის სიმართლე, რასაც მე გეუბნები. ხელისუფლების პასუხისგებლობა არის ის, რომ მსგავსი პრობლემები პირველი მოაგვაროს დროულად, მოახდინოს მათი პროგნოზირება და მათი პრევენცია. ნახეთ, რომ ეროვნულმა ბანკმა განახორციელა ჩარევა, ვინაიდან მისი ვალდებულება არის, რომ ინფლაციის პროცესი მართოს. მე იმედი მაქვს, რომ ის ჩარევა, რაც მოხდა და რაც შესაძლოა მომავალში აქვს დაგეგმილი ეროვნულ ბანკს, შეძლებს მაქსიმალურად, რომ ეს კურსი არ აისახოს ინფლაციაზე. დოლარმა დაიწყო გამყარება ლართან მიმართებაში. ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ფაქტორისგან. არ შეიძლება ეს დავაბრალოთ მხოლოდ ერთ მიმართულებას, ტურისტულ მიმართულებას. ყველა ფაქტორმა რა თქმა უნდა იმოქმედა გავლენა მეზობელ ქვეყნებში მიმდინარე პროცესებმა, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებმა. რა თქმა უნდა ყველაფერმა ერთობლიობაში მოგცა ის შედეგი, რაც გვაქვს დღეს. ეროვნული ბანკი თვითონ არის ხელფეხშებორკილი ახლა იმის გამო, რომ თავის დროზე შემოიღო საბანკო რეგულაციები ისეთი, რამაც დაასუსტა კიდევ უფრო მეტად ჩვენი ეკონომიკა და დაასუსტა შესაბამისად ლარიც და ახლა ეროვნულ ბანკს მოქმედების არეალი ძალიან შეზღუდული აქვს. მთავრობა დაიკარგა, უღრან ტყეში რო იკარგება ადამიანი და გამოსავალს ვერ პოულობს, ლარში ისე დაიკარგა მთავრობა რა. აქედან გამომდინარე ცოტა ხანში არ გამიკვირდება, რომ ლარი დაადანაშაულონ და საერთოდ თქვა, რომ რა გვინდა ეროვნული ვალუტა. ეს არის ეკონომიკის და ეკონომიკური მდგომარეობის შედეგი. რაც არ უნდა ვიძახოთ ჩვენ, რომ ასე ვთქვათ, ფუნდამენტური მაჩვენებლები ადგილზეა და არაფერი არ ხდება, თუ ესეა და ეს მრწამსი აქვს მთავრობას და ეროვნულ ბანკს, მაშინ სწორედ რომ არ უნდა ჩაერიოს ეროვნული ბანკი. ამიტომ მიმაჩნია, რომ ინტერვენციასთან დაკავშირებით მოწოდებები გაისმა უკვე ხელისუფლების მხრიდან, ხედავ, რომ ეს გარკვეულ ზეწოლას მიანიშნებს ეროვნულ ბანკზე და გონი თავის დროზე ჩვენ ვაკრიტიკებდით და ჩვენი დასაცავი გახდება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ეხლა ხელისუფლებისაგან. მე მგონი ცოტა რომ მოეთმინა ეროვნულ ბანკს შეიძლება ლარის გაუფასურებაში შეჩერებულიყო იმის გარეშე, რომ რეზერვები დაეხარჯა, მაგრამ ნუ რაც მოხდა რა მოხდა, რეზერვები დაგვაკლდა, ამის შედეგად ბუნებრივია, როცა დოლარს გამოყრიკ გასაგებია, რომ შესაბამისად ლარი მყარდება, ამიტომ შედეგი გვაქვს, მაგრამ ფუნდამენტურად ეს არ ხსნის იმ პრობლემას, რომ ქვეყანაში გვაქვს დაბალი ეკონომიკური ზრდა და გვაქვს სუსტი მთავრობა, რომელსაც არ აქვს ეკონომიკური ხედვა. კოპაკონიტაძე უმრავლესობის რჩევა გუშინ არ გაითვალისწინდა. ვიდრე კურსი გამოქვეყნდებოდა, ეროვნულმა ბანკმა განცხადება გაავრცელა, რომელშიც ინსტიტუტის მანდატზე, უფლებებზე და მოვალეობებზე კიდევ ერთი შეხსენების გაკვეთილი წავიკითხეთ და ამავე განცხადებაში მიუთითეს, რომ ლარის კურსის მოკლევადიან დინამიკაზე გავლენას ბევრი ფაქტორი ახდენს და რეაგირებაც სხვადასხვა მიმართულებით უნდა განხორციელდეს. მოქმედებთ კურსის გრძელვადიანი სტაბილურობის მიზნებიდან გამომდინარე და დამატებითი ჩარევის აუცილებლობის შემთხვევაში გამოვიყენებთ ჩვენს ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს, მათ შორის სავალუტო ინტერვენციებსაც, რათა არ დაუშვათ მაღალი ინფლაცია, ნათქვამი არის ეროვნული ბანკის მიერ გუშინ გამოქვეყნებულ განცხადებაში. ამასობაში გუშინ ლარმა ტემპი ისევ შესაშურად აკრიფა და თითქმის 4 თეთრით გაუფასურდა. 6 აგვისტოს ვაჭრობის შედეგად 1 დოლარი, 2 ლარი და 93 თეთრი ღირს. გამყარდა ევროც და მის შესაძენად დღეს 3 ლარი და 28 თეთრია საჭირო, ლირასთანაც დათმო ლარმა პოზიცია და 52 თეთრი უნდა გადაიხადოთ. თუ ლირის ყიდვა გინდა ფუნტიც თავის სიმაღლეებზე იყო 3 ლარი და 58 თეთრი ღირს, ასე მრგვალდება ყოველ შემთხვევაში, ფუნტმაც გაიმყარა გუშინ ლართან პოზიციები. მოკლედ ეროვნულმა ვალუტამ ყველა ძირითად ვალუტასთან, რომელიც ამ დროისათვის პოპულარულია ხოლმე, პოზიციები დათმო. ლარის კურსი ფასებზე თავისავად მოქმედებს, ის რომ დოლარი ლარის წყვილს ფასები მიყვება, ეს არც კარგია და არც ცუდია, ეს უფრო, რა ვიცი, ბუნებრივი მოცემულობაა, მაშინ როცა
იმ რაოდენობის იმპორტზე ხარ დამოკიდებული, როგორც ეს რეალურად არის საქართველოში, ეროვნული ვალუტის გაუფასურება ცალსახად ისახება მოსახლეობის ყიდულობით უნარიანობაზე, ამაზეც ბევრი ვისაუბრეთ. BMG-სთან საუბარში მხოლოდ ერთ ინდუსტრიას კიდევ ერთ ინდუსტრიას მოვიყვან, ქართული რძის პროდუქტების წარმომადგენელი, ნედლეულის ფასზე ვალუტის ცვლილების შედეგებს ასახელებს ერთ-ერთ მთავარ მიზეზად, რის გამოც ინდუსტრიის ოპერირება და მუშაობა გართულდა. რძის ინდუსტრიაში სიტუაცია არსებითად გართულებულია. იქიდან გამომდინარე, რომ ლარის კურსი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ლარის კურსი. გარდა ამისა, რძის პროდუქტების მთავარი ნედლეულის შესყიდვის ფასით გაძვირებული არის და ეს არსებითად ურტყავს მთლიან რძის ინდუსტრიას. ბუნებრივია ბიზნეს ოპერატორები ცდილობენ გასაყიდი ფასით გაზარდონ, მაგრამ აქაც არის ერთი პრობლემა. შესყიდი ღირებულება უკვე მყისიერ გაძვირდა, თუმცა საწარმოები, კომპანიები მოკლევადიან პერიოდში ვეზრდიან გასაყიდ ფასებს. ამას ჭირდება 3 თვიანი, 4 თვიანი პერიოდი, იმიტომ გააგებინო ქსელებს, რიტეილს და შემდეგ ისინიც რეაგირებას რაღაც პერიოდის შემდეგ ახდენენ. ფასების დინამიკას რაც შეეხება უახლოეს მომავალში, ან თუნდაც მოკლევადიან პერიოდში არ შეიცვლება ჩემი აზრით ფასები, იმიტომ რომ არ უჩანს პირი იმის რომ შესყიდი ღირებულება ნედლეულზე შემცირდეს. შესაბამისად, მომხმარებელი მზად უნდა იყოს, რომ გაძვირებული ფასი გადაიხადოს რძის ნაწარმში. მოდი აგერ ოფიციალურ მონაცემებს ეს გადავხედოთ. ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკაზე დაყრდნობით, ივლისში საქართველოში იმპორტირებული, აუსავია მოხდილი მშრალი რძის ფხვნილი უფრო მეტად გაძვირდა, ფასების ზრდის ტენდენცია გასული წლის ზაფხულიდან არის დაწყებული. საყურადღებოა, მაგრამ არასაგანგაშო, რომ ფხვნილის იმპორტის რაოდენობაში მაინც ბოლოს ამითვე იზრდება. თვიდან თვემდე რაოდენობის დინამიკა როგორც წესი მაღალი ცვალებადობით ხასიათდება და ზრდის ტენდენციის დაწყებაზე საუბარი ჯერ უადგილოა. გასულ წელთან შედარებით ფხვნილის იმპორტის რაოდენობა შემცირებულია როგორც წლის პირველი 7 თვის ჯამში, ასევე ბოლო 3 თვის ნაერთში. შესაბამისად, 2019 წლის ივლისში საქართველოში კილოგრამი იმპორტირებული რძის, ანუ ფხვნილის სივრფასი იყო $2.3 ამავე პერიოდში ფხვნილის იმპორტის მოცულობამ თანხობრივად $1,900,000 გადააჭარბა და მისი რაოდენობა, ანუ ნედლძის ეკვივალენტში კი გამოდის შესაბამისად თითქმის 9 მილიონი ლიტრი რძე. წლიდან წლამდე საქართველოში იმპორტირებული ფხვნილი არის 30%-ით გაძვირებული. ფასის მატება ცხადია უფრო მაღალია ლარში, მისი კურსის გაუარესების და გაუფასურების გამო, რომელიც მე იმედი მაქვს, რომ არის დროებითი, თუმცა ვიტყუები ახლა არა მაქვს ესეთი ბოლომდე ეს ამის იმედი. აღსანიშნავია, რომ ფხვნილი საერთაშორისო ბაზრებზეც არის გაძვირებული და უბრალოდ მინდა რომ აი ამ კომპონენტსაც მიაქციოთ ყურადღება. შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის მონაცემების მიხედვით ფხვნილის შეზღუდული რაოდენობით იწარმოება, რამაც იდეაში მისი ფასების ასე ვთქვათ მინიმუმ გამყარებას თუ უფრო ზრდას არა შეუწყო ხელი და პირველი 7 თვის ჯამში საქართველოში შემოვიდა თითქმის $10 მილიონი რძის ფხვნილი. ეს არის 2.5%-ით მეტი გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. ჯამური რაოდენობა ნედლი რძის ეკვივალენტში გამოდის 50 მილიონ ლიტრზე მეტი. აქ ნაკლები ვართ დაახლოებით 14%-ით გასულ წელთან შედარებით. ეს რძის ფხვნილის თემა და ისე გიორგი 2 დღის წინ ჩვენთან ეთერში ბექა გონაშვილმა ისაუბრა რძის ნაწარმის დეფიციტურობაზე ზოგადად და საკმაოდ ცლად ახსნა პროგნოზის მიზეზი იმასთან დაკავშირებით, რატომ შეიძლება რომ რამდენიმე თვეში რეალურად ნატურალური რძისგან დამზადებული ყველი ბაზარზე უბრალოდ დეფიციტური გახდეს. ეს ერთის მხრივ სოციალური ფონის გავლენით ხდება, რომლის გამოც სოფლად მოსახლეობას ერთიანი ფულის საჭიროების შემთხვევაში პირუტყვის გაყიდვა ურჩევია და მეორეს მხრივ ცხოველების ჯიშიანობის პრობლემა დგას დღის წესრიგში. საინტერესო იყო საუბარი ბექასთან, ნამდვილად საყურადღებო გზავნილები და ჩვენს ვებგვერდზე, როგორც ამ ჩანაწერის სრულ ვერსიას ნახავთ უახლოეს πერიოდში ნიუსებად ჩაშილ თემასაც რეალურად რა გამოწვევების წინაშეა დღეს რძის ინდუსტრია და როგორც იმპორტირებული და ასევე ეს ერთ-ერთი მთავარი პროდუქტი, რომელიც ჩვენს ოჯახებს რომელიც სტატისტიკურად ჩინა მეურნეობებად არის მოხსენიებული, ესეც რომ ნელ-ნელა შევისწავლოთ და მოვინიშნოთ, არ იქნება ცუდი.
თქვენ ნახავთ სულ მალე მთელ სურათს რძის ზრდის მიზეზებისა, მაგრამ კიდევ ერთი დეტალი მინდა ჩვენს პატივცემულ საქმიან მაყურებელს მოვუყვე. 7 თვეში 50 მილიონი ლიტრი ნედლი რძის წარმოება საქართველოში დაახლოებით 11,000 მაღალ პროდუქტიული ჯიშის ძროხა დასჭირდებოდა. ფხვნილის იმპორტის რაოდენობა ბოლოს 3 თვეა სწრაფად რო იზრდება, თუმცა აღნიშნულ პერიოდში, ანუ მაის-ივლისია საუბარი, წელს 13%-ით უფრო ნაკლები ფხვნილის იმპორტი განხორციელდა ვიდრე შარშან და რაც შეეხება ექსპორტს, საქართველოს რძის ფხვნილს არ აწარმოებს და შესაბამისად რიცხვები არასაც სტატისტიკაში ხვდებით, არის ხალხნაირად ცალსახად რეექსპორტი, რომლის მისი მოცულობები იმპორტთან შედარებით, უბრალოდ უმნიშვნელოა. კარგი, ესეთი ამბები გვაქვს, ეხლა ცოტა სხვა თემებზეც გადავიდეთ. ყველანი ვართ პირველი ქართული ელექტრომობილის მოლოდინში, რომელიც კომპანია აიქარის პროექტია და შესაბამისი ქარხანას და ინფრასტრუქტურაც მომავალი წლისთვის გამზადებული იქნება ჩვენს უსაყვარლეს ქუთაისში. მანამდე კი მსოფლიო არ ითმეს და ამის უკვე ყოველთვე ახალ პროდუქტებს გვთავაზობს მომხმარებელს. ხო, ავიაკონცერნმა აუდიმ სრულად ახალი ინოვაციით გამოვიდა. კომპანია ელექტროსკუტერებს სკეიტბორდის ფუნქციებით გამოუშვებს. როგორც გერმანული ავტომწარმოებელი ოფიციალურ ბრიფინგზე განმარტავს, e-tron სკუტერი ბაზარზე 2020 წლის ბოლოდან გამოჩნდება, ეთყობა გაიგეს, რომ ჩვენთან არჩევნებია და მისი ფასი სავარაუდოდ 2,000 евро იქნება. ეთყობა ისიც გაიგეს, რომ მაგ დროს ყველაფრის ფასი ბატულობს არჩევნებიდან გამომდინარე. ხო, ეს სკუტერები, მაგრამ ავტომობილებზე დაძაბულია, რომ მოთხოვნა მაინც არ მოიკლებს, მაგრამ ქუთაისში გასაკეთებელი გვაქვს დროულად ეს ქარხანა და დაძაბულია, რომ ძალიან საინტერესო პროექტი გოუდება წინ. 4-ხორბლიანი e-tron სკუტერთან დაკავშირებით კი მოკლე ინფორმაციას მეც გეტყვით, რომ ის 20 კმ/სთ სიჩქარეს განავითარებს და ბატარეით 20 კმ-ის გავლა იქნება შესაძლებელი. მოწყობილობის წონა კი როგორც ამბობენ, წინასწარ 12 კილოგრამში ადგენს და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ის სკუტერი ქუჩებში გადაადგილდება გერმანიაში და ბევრ სხვა ევროპულ ქალაქში უკვე 2019 წლის ივნისიდან და ნებადართულია მისი გამოყენება. ახალმა ტექნიკამ კი კონსერვატულ გერმანიაში არც თუ დიდი პოპულარობა მოიპოვა. მოქალაქე და უმრავლესობა მაინც ქუჩაში უმეტესწილად დაყრდნილ ტექნიკასთან დაკავშირებით ხშირად უარყოფით რეპლიკებს ისვრის და მათთვის არც ისე კომფორტული არ ყოფილებას გამოთქვამენ ძალიან სერიოზულად, მაგრამ ის სკუტერი ცუდი ტიპი არ ჩანს. ამასობაში ვინ თუ არა იაპონელები ცდილობენ ინოვაციებში გადაუჯოქრონ ყველას და იაპონიაში პრინავი მანქანა წარადგინეს. ბლუმბერგის ინფორმაციით პროექტმა ნექის ფარგლებში შექმნილი 4 პროპელერიანი თვითმფრინავი, ეს არის NAC-ის ფარგლებში ფრინავი ავტომობილის პრეზენტაცია სწორედ გუშინ ამ დღეებში გამართა. პირველმა სასტელმა ფრენამ ტოკიოს გარეუბანში წარმატებით ჩაიარა, თუმცა მანქანაში ამჯერად მგზავრი არ მჯდარა. იაპონელები იმედოვნებენ, რომ ფრინავი ავტომობილებით ადამიანები სწრაფ და კომფორტულ გადაადგილებას შეძლებენ. მზის ამომავალ ქვეყანაში ასევე გეგმავენ, რომ 2023 წლიდან მსგავსი ავტომობილების, ანუ ფრინავი ავტომობილების შეძენა ნებისმიერი მსურველისთვის ხელმისაწვდომი გახდეს და სწორედ ეს მოდელი არის ახლა თქვენს წინაშე, რომელიც გუშინ წინ თუ არ ვცდები, კიდევ ერთხელ გამოიცადა შუაგულ ტოკიოში. Pirveli am ტოკიოს იაპონიის გახსენებაზე სავაჭროები გამოხსნა, რომელმაც მიაღწია აზიის თითქმის ყველა ქვეყანამდე, ამერიკას და ჩინეთს გულისხმობ, მაგრამ კორეამდე და სამხრეთ კორეამდე, იაპონიამდეც მივიდა ეს ყველაფერი. ახალი სავაჭრო დაპირისპირება იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის გრძელდება და კორეელები იაპონურ პროდუქტს უცხადებენ ამჯერად ბოიკოტს, მასობრივი საპროტესტო აქციები ქვეყნის დედაქალაქში უკვე მეორე დღეა რაც გრძელდება და დაძაბულობის მიზეზი გახდა იაპონიის გადაწყვეტილება. ქვეყნის მთავრობაში პარასკევს თქვენს რომ 28 აგვისტოდან იაპონია სამხრეთ კორეას თეთრი სიიდან ამოიღებდა, რაც ბევრი სახის სავაჭრო შეზღუდვას ითვალისწინებს. მათ შორის ძალიან დიდ ბიუროკრატიას, რაც კი ამ ფორმით არსებობდა ამ ორი ქვეყნის სავაჭრო ურთიერთობებში. სამხრეთ კორეაში იაპონიის გადაწყვეტილებას პოლიტიკურად მოტივირებული ჰგონიათ და პროტესტებენ სალსახად. სამხრეთ კორეული გაზეთის კორეა ჰერალდის ცნობით გუშინდელ საპროტესტო აქციაზე 15000-მდე ადამიანი შეიკრიბა და მოქალაქეები ადგილობრივ მაღაზიებსა და ფირმებს იაპონიის მთავრობის გადაწყვეტილების საპასუხოდ იაპონურ პროდუქციაზე მასშტაბური ბოიკოტირებისკენ მოუწოდებენ. ამას გარდა სამხრეთ კორეელები
იაპონიაში მოგზაურობაზეც უარს ამბობენ, ორმა კორეულმა ავიაკომპანიამ ფრენებზე მოთხოვნის დაცემის გამო იაპონიაში სოციალიზმის რეისებით შეამცირა. ხო, მართლა, ასეთი გადაწყვეტილება მიიღო სამხრეთ კორეის მთავრობამაც, რომ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში დამატებით 6 მილიარდ 480 მილიონი დოლარი ჩაიდება. რათა იაპონურ იმპორტზე ვარის თქმა შედარებით მარტივად და იოლად შეძლო. ხო, სქემა საინტერესოა, თანხებს არ ვიცი ამოცლობით, რამდენად მოიძიებენ სხვა ქვეყნები, ისეთები, მაგათ როგორც საქართველოს, რომლებსაც გავსე პრობლემები შეიძლება ჰქონდეს. მოკლე რეპლიკა, ვიდრე გადავალთ ბიზნესი ახლებამ, დღეს 4 შაბათია, ამ თემას კიდევ დავუბრუნდებით. სანამ უკას დავაანონსებ, ხვანდელი დაწყებაც ვიცით, პრაქტიკულად საქმიანი დილის მიშახაცშიც და BMG-ს ამბებიდან ეს გამოვჭა. ავსტრიელები მალე წარადგენენ რობოტს, რომელიც ფაქტიურად ანაცვლებს სრულად ვერა, მაგრამ გეტყვით რა მიმართულებით დიასახლისების სამუშაოებს, საიმისოთ რომ ეს რობოტები სპეციალურად, მოკლედ, სახლის დამლაგებელი რობოტები იქნებიან რა. ცუდი არ არის. ცუდი არ არის. არჩეულებრივიც მეტიც ასე ვიტყოდი. მოკლედ, პეტრიაშილის შეგვერთება და ძალიან საინტერესო ამბებს შემოგთავაზებთ. აუცილებლად მე წაიკითხოთ მისი ორშაბათის ბლოგის და დაელოდოთ, რა თქმა უნდა, ტრადიციულად Forbes-ის ბლოგებს, ბუკას მიერ შემოთავაზებულს, ახლა კი ბიზნესი ახლებებს გადავხედოთ, რომელიც BMG მოგვიმზადა. ქართული და ქრონიკული დაავადებების სამკურნალო 35 დასახელების მედიკამენტის ერთლარად შეძენა ქვეყნის მასშტაბით 118 აფთიაქში იქნება შესაძლებელი. პროექტის ოფიციალურად გახსნა გუშინ შედგა. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე გუშინვე 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ერთწლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ასევე სამეგრელოში 40,720 ღეროულ აქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვის ფაქტების გამოვლენაზე გავრცელდა ოფიციალური ცნობები ფინანსთა სამინისტროს მხრიდან და ბოლო 1 კვირის განმავლობაში საგადასახადო სამართალდარღვევის 425 ფაქტის გამოვლენაზე იყო მედიისათვის ინფორმაცია მიწოდებული. მოკლედ ვიწყებთ ბიზნესი ახლებებს. ბიზნეს ომბუდსმენი კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელის ჯერ ბეჭდურ და მოგვიანებით სატელევიზიო განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ უწყება ფასების შესაძლო ზრდაზე მედიაში გაკეთებულ კომენტარებზე მოკვლევას დაიწყებს, გაუგებრობას უწოდებს. ირაკლი ლექვინაძემ თქვა, რომ სააგენტოს ამ განცხადებამ ბიზნეს ასოციაციების და კომპანიების ნაწილი დაძაბა და მისი კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელის კომუნიკაციის შედეგად სააგენტო არანაირი შემდგომი ნაბიჯების გაგრძელებას აღარ აპირებს. გვიჟღეთის სარკინიგზო გვირაბის გაფიცულ მშენებლებთან მოლაპარაკებები დაიწყო და ისინი 20-დან 30 ლარამდე ანაზღაურების მატებას ითხოვენ. გვირაბიდან 13 საათამდე გამოვლენ და აღარავის შეუშვებენ. ასეთი იყო გუშინდელი განცხადებები. ზეგანაკოთურის სამუშაოს და გასცდენილი დღეების ანაზღაურებაზე დამქირავებელი გუშინ დათანხმდა. მუშების თქმით, დამკვეთს ერთთვიან ხელშეკრულებას უფორმებენ და უწინ მოქმედი კონტრაქტებისაგან ის განსხვავებული პირობებით არის შეთავაზებული, სადაც ვალდებულებები გაწერილი იყო. საქართველოს რკინიგზა პროცესთან შრომით სამართლებრივ კავშირს ასევე გამორიცხავდა. ოფიციალური განცხადება გაავრცელეს მათ ამათთან დაკავშირებით და ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ მას რკინიგზის ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროსთან აქვს გაფორმებული ხელშეკრულება ხაშური მოვლითის ახალი სარკინიგზო მონაკვეთის სამშენებლო პროცესთან დაკავშირებით 2011 წელს ჩატარებული საერთაშორისო ტენდერის საფუძველზე. ამ ობიექტზე ტექნიკურ ზედამხედველობას ასევე საერთაშორისო ტენდერის გზით გამარჯვებული კომპანია ავსტრიულ-გერმანული AFL და Deutsche Bahn-ის კონსორციუმი ახორციელებენ. მიმდინარე წლის ბოლოს დაიწყება პროექტი, რომლის ფარგლებშიც საჯარო შენობების ენერგოეფექტური და განახლებადი ენერგიის ტექნოლოგიების გამოყენებით რეკონსტრუქციისათვის ჯამში 105 მილიონი ევრო დაიხარჯება. ამასთან დაკავშირებით განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოების და გამოყენების სახალისების შესახებ საქართველოს კანონის პროექტშია მითითებული, რომელიც პარლამენტს უკვე წარედგინა. ამ კანონის პროექტის თანახმად 2022 წლის 1 იანვრიდან ახალ დაარსებულ საჯარო დანიშნულების შენობებს, რომლებიც საფუძვლიან კონსტრუქციას ექვემდებარებიან, აღიჭურებიან განახლებად ენერგიაზე მომუშავე იმ ტექნოლოგიებით, რომლის გამოყენებაც ეკონომიკურად და ტექნიკურად მიზანშეწონილი იქნება და რაც განხორციელდება გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. ჯამურად ბიუჯეტიდან 105 მილიონი ევრო დაიხარჯება, ეს დავალპროცენტიანი სესხის და გრანტის კომბინაცია იქნება.
თბილისში დასრულებული შენობების 85% და გაცემული ნებართვების 77% საცხოვრებელ სახლებზე მოდის. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ ბიზნეს პრეს ნიუსისთვის მიწოდებული სტატისტიკის თანახმად 6 თვეში მიმდინარე წლისა ქვეყანაში ჯამში 1236 შენობის მშენებლობა დასრულდა, აქედან ყველაზე მეტი შენობა 450 თბილისში აშენდა. 85%, ანუ 380 საცხოვრებელი სახლი იყო. საცხოვრებელი შენობების შემდეგ 2019 წლის 6 თვეში ყველაზე მეტი 26 სამრეწველო და სასაწყობე შენობის მშენებლობაა დასრულებული. რაც შეეხება სხვადასხვა ობიექტებს, 2019 წელს დასრულდა 7 სავაჭრო ობიექტის მშენებლობა და აშენდა 3 ადმინისტრაციული შენობა, 3 ავტოგასამართის სადგური, 5 სასტუმრო, 4 კაფე, ბარი, რესტორანი და ასე შემდეგ. 2019 წელს გაცემულ ნებართვებს, რაც შეეხება სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ არსებული ინფორმაციის მიხედვითვე, დედაქალაქში სულ 4991 სამშენებლო ნებართვაა გაცემული, საიდანაც 67.5%, ანუ 3369 ნებართვა კვლავ საცხოვრებელ შენობაზე მოდის. კონკრეტულად დედაქალაქში ეს მაჩვენებელი არის 77%-იანი. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს გადაწყვეტილებით კულტურის ეროვნული ფონდი იქმნება. მიხეილ ბატიაშვილმა გუშინ განმარტა, რომ სამინისტრო განსაზღვრავს კულტურის მიმართულების პოლიტიკისა და სტრატეგიას, ხოლო ამ პოლიტიკის განმახორციელებელი იქნება ფონდი და მისივე თქმით, კულტურის ეროვნული ფონდი ფუნქციონირებას 2020 წლის იანვრიდან დაიწყებს, იქამდე კი მოსამზადებელი სამუშაოები განხორციელდება. მინისტრის ინფორმაციით, ფონდის ბიუჯეტი დაახლოებით 50 მილიონი ლარით განისაზღვრება და მის ხელმძღვანელად ირმა რატიანი დაინიშნება. საპარტნიორო ფონდის მიერ დაფუძნებული კომპანია ქართული ნატურალური პროდუქტები კი მინსკში ქართულ სახლს ხსნის, რომელიც ქართული ნატურალური პროდუქტის ექსპორტის ხელშეწყობასა და ორ ქვეყანაშორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების მიზნით არის დაანონსებული. ფონდის ცნობით, ქართული სახლი რამდენიმე მიმართულებას მოიცავს, მათ შორის იქნება საგამოფენო სივრცე, ქართული რესტორანი, თონე, VIP ოთახი, საქმიანი შეხვედრებისათვის და ასე შემდეგ. თითოეული მათგანის მიზანი კი, როგორც ფონდში განმარტა, ტრადიციების, ისტორიისა და კულტურის წარმოჩენა იქნება. სხვათა შორის, ქვევრი უნდა ჩავიდანოთ ბელორუსში, ასეთი არის გეგმა. სამტონიან ქორწელოდები მისკში. ერთი თვის წინ თბილისში ტურისტებით ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ლოკაციაზე სრულიად განსხვავებული კონცეფციის მაღაზია გაიხსნა, რომელიც მომხმარებელს ვინტაჟური ავეჯის და ნივთების ძალიან მრავალფეროვან არჩევანს თავაზობს. მაღაზიის გახსნა BMG-ს არ გამორჩებოდა, ცხადია ვესტუმრეთ ნინოშვილის ქუჩას და მაღაზია ველვეთს. ის ჩვენ უნდა ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც ზაზა აბაშიძე სტუმრობდა და მასთან ერთად გასულ საუკუნეებში გამოგზაურეთ, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ეს არის ახალი ნაშიერი ზაზა აბაშიძის თავის პარტნიორებთან ერთად. ზაზა ჩვენი მეგობარია, პარტნიორია და ნიჭიერი კაცია და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მის ახალ, ასე ვთქვათ, პროექტსაც ექნება ისეთივე წარმატება, როგორც მას ჩაფიქრებული აქვს. ის გამოვიდა, ის შედგა ბევრი წყალების. ძალიან იწვალა ამ თემასთან დაკავშირებით, მე ვიცი თითოეულ დეტალთან დაკავშირებით ამ და ნებისმიერ თემაზე როგორ ნერვიულობს ეს ოქროს კაცი და ამიტომ ჩვენი მხარდაჭერა არ მოაკლდება მას. ეს მხარდაჭერაც ხადი არ იქნება მხოლოდ მედია მხარდაჭერა. ეწვიეთ ველვეთს. შესაძლოა გეცნოთ ეს სახლი, რომელიც უკვე წლებია ნინოშვილის ქუჩაზე დგას. განსხვავებული დიზაინის შენობა, რომელიც რამდენიმე საუკუნეს ითვლის, ერთი თვის წინ ისევ გაცოცხლდა. და აი როგორ. ალბათ გეცნობათ, ეს ზაზა, რომელიც BMG-ის ეთერებში არაერთხელ გინახავთ. თუმცა დღეს საქმიანი დილის მაყურებელი მას სხვა ამპლუაში გაიცნობს. ნინოშვილის პირველ ნომერში მდებარე სახლის პირველ სართულზე ბოლო დროა ძველებურ მუსიკალურ ჰანგებთან ერთად ისეთი ნივთები მომრავლდა, რომლებიც ბავშვობაში გამოგზაურებთ. ძველებური ფოტოაპარატები, სანათები, ვინტაჟური ტანსაცმელი, გრამოფონები, საბეჭდი მანქანები და ჩვენთვის უცხო ადამიანების შრომის წიგნაკებიც კი. ნივთების ჩამონათვალი ნამდვილად მრავალფეროვანია. ამ ყველაფერს სწორედ ველვეთში შეხვდებით.
ამ თაროზე არის ესეთი უმრავლესი ნივთები, რომლებიც მოთხოვნადი არის. განსაკუთრებით პოპულარული აღმოჩნდა ეს ძველ საბჭოთა პერიოდის ჩოგბურთის ჩოგნებში ჩადებული სარკე, რომელიც ანუ სარკეთ დატრანსფორმირდა. ფოტოაპარატები არის ძალიან ესეთი პოპულარული, რაღაცა სხვადასხვა ტიპის ესეთი ერთი შეხედვით არაფრის თქმელი ნივთები, რომელიც დეკორაციათან რაღაც სიმბოლურ კუთხით შეიძლება გამოიყენო და პრინციპში რაც ამ თაროზე არის კალკულატორები, ძველი ტელევიზორი, ეს მიქსერიც, დღევანდელი დღისთვის დინოზავრის დროინდელი რო არის, ყველაფერს რაღაც ახალი დატვირთვა მოეძებნა და თანაბრად არის მოთხოვნადი როგორც ქართველ მომხმარებლებში, ასევე ტურისტებისთვის. თუმცა აი ეს მაღაზიის ადგილმდებარეობიდან და კონცეფციიდან გამომდინარე იდეის ავტორების მოლოდინები გავრცელდა. ვინტაჟურ ნივთებთან ერთად მაღაზიაში რესტავრირებულ ძველებურ ავეჯსაც შეხვდებით, რომელზეც მოთხოვნა განსაკუთრებით მაღალია. როგორც იდეის ავტორი გვიყვება, შეიძლება ცოტა ბანალურადაც მოგვეჩვენოს, მაგრამ ბიზნესის სირთულეების გარეშე წარმოუდგენელია. არც ველვეტის დამფუძნებლები ყოფილან ამ კუთხით გამონაკლისები. როგორც სხვაგან, აქაც უამრავი სირთულე იყო და პირველ რიგში ეს მაღაზია მაინც ავეჯი არის დომინანტი საკითხი და რაც უფრო ახლოს და ახლოს გავიცანეთ აი ეს სეგმენტი, ნახეთ ამერად პრობლემატურია და პრინციპში აი კვალიფიციური მუშახელი, რადგან ყველა და ყველაფერი საუბრობს უკვე აქაც საგზნობი იყო, ჩვენ რამდენი არაერთი თვე დაგვჭირდა იმისთვის, რომ მიგვეგნო იმ ადამიანებისთვის და შევეკრიბა ისეთი ჯგუფი, რომელიც მაღალი ხარისხის ისეთ ავეჯს შექმნიდა და რომელიც წაღებაც მე სახში არ შემცხვებოდა. მაგალითად აი ეს იყო რაღაც სტანდარტი, რომლის დაწესებაც გვინდოდა და აქედან გამომდინარე, როგორც სხვა სექტორებში, აქაც ძალიან იშვიათად რომ იპოვა პროფესიონალი და ზოგადად ძალიან სიმცირე არის პროფესიული კადრების. ველვეტში როგორც ადგილობრივ მომხმარებლებს, ისე ტურისტებსაც შევხვდით. მაღაზიის დიზაინიდან გამომდინარე ტურისტებს ხშირად ველვეტის ვინტაჟური მაღაზია ერთგვარი მუზეუმიც გიგონიათ, რომელიც ჩვენს ბავშვობაში გვაბრუნებს. სწორედ მაშინ, როცა სმარტფონები და თანამედროვე ტექნოლოგიები ადამიანების ცხოვრების ნაწილი სულაც არ იყო. ზოგიერთი ამ დროს ტკბილად სწორედ იმიტომ იხსენებს, რომ ეს ყოველი ნივთი უბრალოდ ჩვენს ბავშვობასთან ასოცირდება. ველვეტის დამფუძნებლები უკვე ფიქრობენ გაფართოებაზე და არ გამორიცხავენ სამომავლოდ საქართველოს სხვა ტურისტულად დატვირთული ქალაქების ათვისებასაც. მანამდე კი თუ შორეულ წლებში მოგზაურობა მოგინდებათ, მაღაზია ველვეტამდე ძველებური გრამაფონის მელოდიები აუცილებლად მიგიყვანთ. ეს ამბავით გამოვიდა. ამინთან და გრილზაფხულთან დაკავშირებით ზაზე ჩემს დაწუნებაზე ალბათ შფოთავს ხოლმე, მაგრამ ეს მხოლოდ სეზონური კომფორტების სხვაობაა. წარმატებები და მის ინტერნაციონალურ ბიზნესს ამაზე კი ასეთი ამბები გვაქვს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების ვეყოლებით ამჯერადაც, რომელიც მათივე ცნობით განპირობებული იქნება სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან შემავალი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით და მოსაუბრებლად რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვა. სოხუმში მაგალითად 24 გრადუსი იქნება ისევ როგორც ბათუმსა და ქობულეთში და უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. ქუთაისში 27 გრადუსია ნავარაუდავის, ზუგდიდში 25, ანაკლიაში 27, ისევ როგორც ოზურგეთში, ონში 24 გრადუსი იქნება, გორში 27 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვალში 26, 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა მარნეულსა და რუსთავში, ახალციხესა და ბორჯომში 26 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 19, ახალქალაქში 18 და სტეფანწმინდაში 15 გრადუსია ნავარაუდავი. თელავში 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ცვალებადი მიმართულების ქარიც იქრონებს და მაქსიმალური ტემპერატურა დედაქალაქში დღეს 7 აგვისტოს 28 გრადუსი იქნება. აი ესეთი გრილი ზაფხულის ფონზე საქმიანი ეთერს აუცილებლად უნდა ბოლომდე უყუროთ. ჩვენ პირველი სარეკლამო პაუზის შემდეგ პირველ სტუმარს უმასპინძლებთ და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. თანამედროვე სამყაროში ბევრი ადამიანი მოიძებნება ისეთი, რომელსაც ინოვაციური იდეებით, შემართებთან წარმატების სურვილით მიზნად მსოფლიოს უკეთესობის შეცვლა აქვს დასახული. ეს იდეებთან ერთად ტექნოლოგიებს იხმარენ. შედეგად კი ჩნდება ახალი აპლიკაციები და კომპანიების, სააგენტოები თუ სხვა შესაძლებლობები, რომლებიც გარკვეული პრობლემის მოგვარებაში გვეხმარებიან და ცხოვრებას გვიმარტივებენ. მათგან საუკეთესო სტარტაპ კომპანიებს, რომლებიც 2019 წლის ლიდერებად არის აღიარებული, ახლა მარიამ ადამია გაგვაცნობს, მარიამ დილამშვიდობის. მარიამ დილამშვიდობის. მგონი ყოველთვის ხვდებით, რომ მიმდინარე
წელს ტექნოლოგიური განვითარების ტემპი არნახულ სიჩქარეს მიაღწევდა, თანდათან ახალგაზრდა ლიდერები ძველებს ანაცვლებენ, ქმნიან ახალ ტექნოლოგიებს და მდიდრდებიან კიდეც, მათგან საუკეთესო და გამორჩევა მართალი არ რთულია, თუმცა რეიტინგი მაინც შედგა, სადაც პირველ ადგილს კომპანია NFQA შეიკავებს, ეს არის ბიზნეს აქსელერატორი, რომელიც ეხმარება სხვა კომპანიებს ზრდაში, ახალ საფეხურზე გადასვლაში, ასევე სტრატეგიის, ბიზნესისა და პროდუქტის განვითარებაში. ასეთია მცირე აღწერა კომპანიის, რომელიც 2019 წელს ერთ-ერთი მთავარი ტექნოლოგიური კომპანია გახდა და რომელიც დაახლოებით 500-ზე მეტ პროფესიონალ ადამიანს ასაქმებს გერმანიაში, ვიეტნამში, ლიტვაში და სინგაპურში. წარმატებულ კომპანიებს შორის მოხვდა Coin-ის უნიკალური მონაცემთა შენახვის პლატფორმა, რომელიც ბლოკჩეინ სისტემაზეა დაფუძნებული. მარიამ, იქიდან გამომდინარე მონაცემთა შეგროვების მიმართულებით დღეს ძალიან ბევრი კომპანია მუშაობს და საქართველოშიც ბევრი გვხვდება ასეთი, რით არის განსხვავებული Coin-ი, რომელიც და რატომ აინჭებენ მას უპირატესობას, რატომ მოხდეს ერთ ამ სიაში? ანა ბაზარზე არსებული სხვა მსგავსი პლატფორმის მქონე კომპანიებთან შედარებით Coin-ში მკაცრად არის დაცული მომხმარებელთა პირადი მონაცემები და შემუშავებულია სისტემა, რომელიც ჰაკერულ თავდასხმებს იგერიებს. ამას გარდა კიდევ ერთი ინოვაციური კომპანია უნდა გაგაცნოთ, Coin, რომლის მთავარი მიზანი არის გახდეს სრულფასოვანი ფუნქციონალური ვალუტა და არა მხოლოდ ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, რომელიც მუდმივ ზრდას აჩვენებს. Coin-ის აქტივების ღირებულება დღევანდელი მდგომარეობით 120 მილიარდი მონეტია, ხოლო თავად კომპანია დარეგისტრირებულია დიდ ბრიტანეთში. 2019 წლის სტარტაპად აღიარეს ასევე Pirveli, რომელიც მომხმარებლებს სთავაზობს ვიზუალურ პროგრამებს და ატრენინგებს ადამიანებს უსაფრთხოების რისკების შეფასებისა და ოპერაციების მენეჯმენტის მიმართულებით. Realmente მდგომარეობით რამდენი პროგრამაა ჩაწერილი მარიამ და საინტერესო იყენებენ თუ არა კომპანიები სტარტაპს კადრების გადამზადების მიზნით. რა თქმა უნდა, ანა იყენებენ ამ წუთებში 40 პროექტია ჩატვირთული პროგრამაში, ხოლო მომხმარებელთა რაოდენობა დღითიდღე იზრდება, გამომდინარე იქიდან, რომ ის ახალია, ყველამ არ იცის, თუმცა ვინც გამოსცა და პირველი ეფექტი იყო ის, რომ შემცირდა კომპანიებში საგანმანათლებლო მიმართულებით გაწეული ხარჯები, გადამზადებული და კვალიფიციური კადრები კი ცხადია ბიზნესის გაუმჯობესებასა და ზრდას უწყობს წყალს. მიმდინარე წელი წარმატებული აღმოჩნდა Cargo-ვისთვისაც, რომელიც განსაკუთრებულ მოწონებას იმსახურებს საზოგადოების მხრიდან, რადგან ეს არის პროგრამა, რომელიც ეხმარება ადამიანებს მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილებით გამოწვეულ უსიამოვნებასთან გამკლავებაში. ჯერჯერობით პლატფორმა ხელმისაწვდომია მხოლოდ ვენაში, ციურიხში და სან-ტროპეში, თუმცა განვითარება და გაფართოება მათ უახლოეს გეგმებში წერია. რაც შეეხება მომხმარებლებს, მათი რაოდენობა 600,000-ს უტოლდება, ხოლო პლატფორმის პარტნიორი 3,000 კომპანიაა, ამიტომაც ის ყველაზე მომგებიანი სტარტაპია მიმდინარე წელს. და ბოლოს გაგაცნობთ AD-Quicks, რომელიც პირველი სარეკლამოსო აგენტურა და სპეციალური ალგორითმის შემუშავებით ამარტივებს რეკლამის წარმოების პროცესს, ანუ ევროპაში კომპანიებს აღარ სჭირდებათ დახარჯონ თვეები და შექმნან გარე რეკლამა და ეფექტიან გარე რეკლამას სულ რამდენიმე დღეში ქმნიან. აქვე გეტყვით, რომ დღეს კომპანია $3,200,000 არის შეფასებული მსოფლიო ბაზარზე. მადლობა მარიამ, საინტერესო მიმოხილვისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩემნათელში ქართული კომპანიებიც ძალიან მალე გაჩნდებიან 2019 თუ 2020-ში მაინც შეიძლება ამისთვის ვიბრძოლოთ. მოკლედ ასეთი არის რეალობა. ჩვენ კი ტრადიციულ ბიზნესზე უნდა ვილაპარაკოთ. საქართველოს ბაზარზე ახალი აუდიტორული და საკონსულტაციო კომპანია შემოვიდა. ბრიტანული Morse Stevens-ი ქვეყანაში ფრანჩაიზი დაახლოებით 1 თვის წინ გაჩნდა და მომსახურებას როგორც ქართულ, ისე უცხოურ კომპანიებს თავაზობენ. კომპანიის მიზნებზე და საერთაშორისო ბრენდის ქართულ ბაზარზე მორგების მთავარ გამოწვევებზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. მიშა აბაიაძე, Morse Stevens-ის პარტნიორი და დირექტორი შემოგვიერთდა სტუდიაში. Queen's გიულცავთ წარმატებულ ფრანჩაიზინგს და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე უულცავ საქართველოს ამ პერიოდში სიტუაციაში, როცა ბაზარზე არიან საკმაოდ სერიოზული მოთამაშეები, ეს კიდევ ერთი ხაზგასმა არის, რომ ესეთი ავტორიტეტული კომპანია საკმაოდ სერიოზული მიმართებებით დამდული ესეთი სუფთა ბრიტანული ფესვებია, ხო? დიახ, 100 წელზე მეტი არის სუფთა ბრიტანული ფესვებია, იმიტომ რომ მე ხო იცი ყველაფრის ის ხდება, მაგრამ მორტივესის შემთხვევაში ეს 100%-ით ბრიტანულია, შემოდის და ერთ-ერთ ყველაზე უნარიან ქართულ ჯგუფს უკავშირდება. მიხეილ აბაიაძე გეტყვის გაცილებით მეც როგორ მოახერხეთ ამ პერიოდში ეს ამბავი და რითი მოხერხდა ახლა ჩვენს რამდენიმე ფრანჩაიზინგთან ჩვენ სფეროში დაკავშირებული და ეს იოლად არ ხდება და დარწმუნებული ვარ აუდიტორულ საკონსულტაციო ბაზარზე მით უმეტეს დიდი დრო და
გჭირდებოდათ? დიახ, ეს იყო საკმაოდ დიდი გამოწვევა ჩვენთვის და ჩვენი გუნდისთვის, ისაც მე მალობა მინდა მათ გადავხადო. ანუ ჩვენ ძალიან დიდი დრო დავხარჯეთ, ბევრი წიგნი ვიკითხეთ, დიდი პრაქტიკული გამოცდილება დავაგროვეთ, რომ გაგვეღო მათი ხარისხის კონტროლი. ანუ მოხვედრა ასე მსგავსი ტიპის კომპანიაში, მსგავსი ტიპის ქსელში არ ხდება ესე ადვილად რეალურად რა. ეს არის ბევრი ნათელი რამე, ბევრი საკითხული წიგნი, ბევრი წარმატებული გამოცდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაინც ბოლოს ამ წიგნების და ყველაფრის შემდეგ მიშა ჩვენ ხელთ გვჭირდება მთავარი, ეს არის კომუნიკაცია სათაო ოფისთან და დარწმუნება მათი, რომ არც თუ ისე დიდი მოცულობის ბაზარზე არის ის დამატებითი მიმზიდველობა, რაც მათთვის არ არის გამოხატული მხოლოდ დროშის ასე თქვა ჩადასმით ამ დაუცველ მიწაზე. არის საუბარი ბიზნესზე, რომელიც თქვენ დაარწმუნეთ, რომ იქნებოდა საინტერესო. აი ამ ნაწილზე გადავიდეთ უკვე. ბატონო, მოგახსენებთ, ანუ აუდიტის პროფესია ახალი არის, ხო? საქართველოში დაახლოებით 95 წელს დაიწყო, თუმცა 2016 წელს განახლებული დაიწყო რეფორმა. შესაბამისად, ამ რეფორმამ გამოიწვია ის, რომ ბევრი აუდიტორებისთვის გაჩნდა ბევრი სამუშაო. რეალურად ამან გამოიწვია უკვე სხვა საერთაშორისო აუდიტორული ქსელების მიერ საქართველოს ბაზრის დაინტერესება. ანუ რეალურად ფინანსური და აუდიტორული ბაზარი გაიზარდა. თქვენთვის რატომ იყო საინტერესო ფრანჩიზას ქონა? იმიტომ რომ ისედაც ამ პროფესიით მუშაობთ, საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ. ეს რას ცვლის თქვენი მოხმარებლებისათვის, თქვენთვის და ბაზარზე რას ცვლის ზოგადად ასეთი ბრენდების არსებობა, ჩვეულებრივ პროფესიონალ კადრებით დაკომპლექტებულ, თქვათ, სხვა ოფისებთან შედარებით? ანუ მოხმარებელი, რეალურად ჩვენი კლიენტები და ზოგადად საზოგადოება იღებს უფრო მეტად ხარისხიან მომსახურებას. ანუ ბრენდი მიუთითებს იმას, რომ ეს არის ხარისხი. რეალურად. ჩვენთვის ეს არის წვდომა უცხოურ და უცხოურ რესურსებზე, საერთაშორისო კომპანიებზე და საერთაშორისო კომპანიებზე, დიახ, საერთაშორისო კლიენტებზე და ბევრ ფინანსურ ინსტიტუტთან უფრო გახსნილი გვაქვს ურთიერთობა. ზოგადად საზოგადოება იღებს სარგებელს იმით, რომ სადაც ისინი ან ახორციელებენ ინვესტირებას თანხების, ხოლო დაცულები არიან და იციან, რომ კომპანიას ის ფინანსური შედეგები აქვს, რასაც აუდიტორი უდასტურებს ამ თუ იმ კომპანიას. ანუ ჩვენ ისეთი პროფესია ვართ, რომ მთლიანი ეკონომიკური ჯაჭვის, ასე ვთქვათ, კრავდობაში. მორსტიმესი რეგიონში რამდენგან არის წარმოდგენილი და თქვენ გეგმებში ხასაბდანამდე თუ არის შესაბამისად რეგიონის სხვა, ვთქვათ, ქვეყნების მომსახურება და შესაბამისად სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ მას ბევრი ფილიალი შეიძლება ჰქონდეს. დიახ, მორსტიმეს წარმოდგენილი მსოფლიოს 112 ქვეყანაში და კიდევ ბევრთან მიმდინარეობს მოლაპარაკება. წარმოდგენილი არის აზერბაიჯანში, უკრაინაში, თურქეთში. აზერბაიჯანში არის. დიახ, საკმაოდ ძლიერები არიან ჩვენ სიმბოლიკურ შესაბამისად. თქვენ ახსენეთ, რომ ახალგაზრდა პროფესია არის, ანუ ახალგაზრდა ხო არ არის დიდი ხანი, რაც ამაზე მოთხოვნილება არის. დღეს ბაზარზე სწორედ იმ აქტივობიდან გამომდინარე, რომელიც არაერთი საერთაშორისო ბრენდის ბოლო წლებში გამოჩენა, ზოგადად მის მოთხოვნილება, იმიტომ რომ მათ შორის სახელმწიფოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებმა, რომ სექტემბრიდან თითქმის ყველა კომპანიას დაჭირდება აუდიტორული მომსახურება და ასე შემდეგ იმონაცემების გასაჯაროების ვალდებულებიდან გამომდინარე, რომელიც არის, რა მდგომარეობა არის და რამდენად კონკურენტული არის აუდიტორული კომპანიების, ვთქვათ, შეთავაზებები ამ მომსახურების საჭიროების მქონე ბიზნესებისთვის. მოგახსენებთ, ანუ აუდიტორული მომსახურება, ანუ ფინანსური ანგარიშის ჩვენი მომსახურება მხოლოდ აუდიტი არ არის. ჩვენ ვეწევით საშეფასებო მომსახურებას, საბუღალტერო მომსახურებას, სხვადასხვა საკონსულტაციო მომსახურებას, საგადასახადო მომსახურებას მათ შორის. გამომდინარე იქიდან, რომ რეფორმა კიდევ მიმდინარეობს, ანუ ეს სექტორი, ასე ვთქვათ, დამწიფებული არ არის მოკლედ, ანუ კიდევ არის საშუალება, რომ მომსახურებები იყოს მიწოდებული აუდიტის სფეროში. უამრავი ახალი წამოვა. და უამრავი ახალი წამოვა. კიდე დამატებით, ის როგორ რაღაცა ეკონომიკის ის რდასთან ერთად, ხო, ახალი ბიზნეს სუბიექტები შევიდა, რომელთაც ახალი ბიზნეს მომსახურებები ჭირდებათ. ვიღაცები ახორციელებენ ინვესტიციებს, მათ უნდა მიიღოლა, ხო, ხელის მოკიდება, მიყვანა დაინტერესებულ მხარესთან, ლაპარაკება შეწმაზე, შესყიდვაზე, გაერთიანებაზე. მიშა, ცელამ ჯაზზე მოყვებათ მორსტიმესი, ფლიანად რაც თქვენი პორტფელი იყო. ანუ ფაქტიურად ეს არის სინერგია ერთგვარი საერთაშორისო ბრენდთან და ის არსებული გამოცდილება, რაც თქვენ ბაზარზე ისედაც დამკვიდრებული გქონდათ. ეს ვარიანტი გამოვიდა. დიახ. დღეს თქვენ ბოდიში
არა. დღეს თქვენი ოფისი რა მასშტაბით არის წარმოდგენილი? თბილისში ხართ მხოლოდ ბაზირებული თუ საქართველოს მასშტაბით ემსახურებთ? აი, თქვენ კომპანიაზე მოგვიყვებით ცოტა მეტი. დიახ, ჩვენი კომპანიის გუნდი შედგება 20 მეტი თანამშრომლებისგან, ვართ სერტიფიცირებული ბუღალტრები, შემფასებლები და კონსულტანტები. წარმოდგენილი ვართ ჯერ მხოლოდ თბილისში, თუმცა ჩვენი klientis სპექტრი მოიცავს მთელ საქართველოს და ემსახურებით საშუალო და დიდ klientებს. ამ სინერგიის შემდეგ კომპანია ჟაერქმევა თუ ეგ თუ არის გადაწყვეტილი, ჩდება თუ არა ბრენჩი მოსტივენსი, ან საქართველოს ასეთი მომენტად რა იქნება თქვენი კონკურენტული უპირატესობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ესეთი ბრენდების მომსახურება არ არის იაფასიანი და აქაც იქნება თუ არა გათვალისწინებული ის მომენტი, რომ თქვენ უფრო იოლად შემოხვიდეთ გადაზე. რაც შეეხება ბრენდს, სავალდებულო მოთხოვნა არის რომ მოსტივენს სახელი გამოყენებული იყოს. ანუ ეს ზუსტად ესე დამკვიდრდა. ესე დამკვიდრდა. რაც შეეხება კონკურენტულ უპირატესობას, აუდიტი ფინანსური ანგარიშგებისთვის არის რეგულირებადი პროფესია, შესაბამისად მაღალი ხარისხი უნდა იყოს მიწოდებული. რაც შეეხება სხვა დანარჩენ მომსახურებას, ჩვენ ვართ შედეგზე ორიენტირებული კომპანია. ჩვენ ხელს უწყობთ ჩვენი კლიენტების კეთილდღეობას და რაც არ მატებს. მოსტივენსი საქართველოშია, მადლობა მის მართლ პარტნიორს და დირექტორს მოგზაურობისთვის მიხეილ აბაიაძე, მას ხშირად ნახავთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ კომპანია ასწლიანი ბრიტანული გამოცდილებით ხშირად იქნება წარმოდგენილი მისი დირექტორით, მმართველი პარტნიორით და ანალიტიკოსებით ბიზნეს მედია საქართველოს სტუდიაში. ეხლა რეკლამაზე. გავიდეთ რეკლამაზე, მიშას გავაცილებთ, ერთ-ერთ სოფლსაც გადავიღებთ, რომელსაც მე ჩვენს ინსტაგრამზე ნახავთ და მალე დაგიბრუნდებით. საჯარო შენობების რეკონსტრუქციისათვის 105 მილიონი ევრო დაიხარჯება. ამის შესახებ განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოების და გამოყენების დახალისების შესახებ საქართველოს კანონის პროექტში აღნიშნული, რომელიც საქართველოს პარლამენტს უკვე წარედგინა. 2019 წლის 2 კვარტალში კომერციულმა ბანკებმა ჯამში 128 მილიონ 260,611 ლარის მოგება ნახეს. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს 27 მილიონ 100,000 ლარით მეტია. 2018 წლის 6 თვეში ბანკებმა ვალუტის ყიდვა გაყიდვით მთლიანად 111 მილიონ 154,056 ლარის შემოსავალი მიიღეს. მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ მართვის მოწმობის აღების მსურველებს პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება ქალაქის პირობებში რეალურ სიტუაციაში მოუწევს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში მიმართვიანობა მკვეთრად არის გაზრდილი. მამუკა ხაზარაძის განცხადებით ის და ბადრი ჯაფარიძე თავიანთ აქციებს ანაკლიის კონსორციუმში სამართავად გადასცემენ საერთაშორისო სატრანსპორტო ფონდს, ვიდრე არ გაქარწყლდება მათ წინააღმდეგ წარდგენილი ბრალდებები. ვინ შეცვლის მათ მმართველებმა კონსორციუმში ეს თვის ბოლოს გახდება ცნობილი. ამავე დროს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოდან ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის გამოსვლის შემდეგ კონსორციუმში პოზიტიური მოლოდინები აქვთ. კონსორციუმის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ახვლედიანი იმედოვნებს, რომ სექტემბრიდან საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებები გაგრძელდება და ეს მას შემდეგ მოხდება, რაც სამეთვალყურეო საბჭოში ცვლილებები ოფიციალურად გაფორმდება და მაიკ ქაუგელი, თედ ჯონასი და ჟან პატრიკ უაზა თანამდებობებს ოფიციალურად დაიკავებენ. იქნება თუ არა ახალი სისხლის სამეთვალყურეო საბჭოში საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებებშიც ახალი ეტაპი, ამის თქმა დღეს კონსორციუმში უჭირთ. ანაკლიის კონსორციუმში დაზუსტებით მხოლოდ ერთს ამბობენ, რომ იმ ბრალდებების ფონზე, რაც ხაზარაძე ჯაფარიძეს აქვს წაყენებული, მოლაპარაკებების წარმოება არა მხოლოდ მთავრობასთან, არამედ ინვესტორებთანაც რთულია. ასეთი ბრალდებების, ასე ვთქვათ, ფონზე, რა თქმა უნდა, ორივეს მიმართულებით, რა თქმა უნდა, ქმნიდა პრობლემას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, როცა ესეთი ბრალდებებია შენს წინააღმდეგ წამოყენებული, რამდენადაც უსაფუძვლო არ უნდა იყოს, უშუალოდ, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, ბიზნეს გარემოში ძალიან რთული არის გარკვეული მოლაპარაკებების წარმოება. იქნება ეს მთავრობა თუ სხვა მესამე პირი. როგორც შეხვდნენ ინვესტორები ხაზარაძისა და ჯაფარიძის გადაწყვეტილებას კონსორციუმში სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების შესახებ, ამ კითხვაზე პასუხი დღეს არ აქვს და ამბობენ, რომ ოფიციალური ინფორმაცია მხოლოდ 2 დღეს გავრცელებული არის და შესაბამისად რეაგირება ამაზე არ იყო აქტიური. რაც შეეხება თანამდებობრივ ცვლილებებს სპორტის განმახორციელებელ კომპანიაში, ახლა თავად პროექტს რაც უკავშირდება. როგორც ცნობილი, ანაკლიის კონსორციუმს სამშენებლო სამუშაოების დოკუმენტების წარდგენის ვადა წლის ბოლომდე აქვს გახანგრძლივებული. ამასობაში კი პროექტის ერთ-ერთმა
პარტნიორმა და სამალოდ მისმა ოპერატორმა SSA Marine-მა ახალი მოთხოვნა წამოაყენა, რომ ანაკლია გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთადერთი ღრმაწყლოვანი პორტი იყოს. ეს ინიციატივა ანაკლის განვითარების კონსორციუმს ჯერ მთავრობასთან განხილული არ აქვს. არის ეს მოთხოვნა დაყენებული ამ ოფიციალურად მათი მხრიდან დაველოდოთ ჩვენ მთავრობის პოზიცია ამ მოთხოვნასთან დაკავშირებით არ გაგვგია, არ ქონია საშუალება რომ გაგვეხილა. კიდევ ერთხელ ვიმედოვნებთ, რომ როგორც კი ახალი შემადგენლობით წევრებს დავამტკიცებთ და მივალთ უკვე სექტემბერში ახალი განახლებული ასე ვთქვათ მოლაპარაკებების რეჟიმში, მოვისმინოთ მთავრობის რა პოზიცია იქნება ამ საკითხებში. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის შესახებ დასმულ კითხვაზე კომენტირებისას პრემიერ-მინისტრმა მედიას მორიგი კითხვა დაუბრუნა და სახელმწიფოს მიერ ღრმაწყლოვანი პორტის პროექტისთვის განხორციელებული სამუშაოების ჩამონათვალის შემდეგ პასუხი ითხოვა კითხვაზე, რაში უშლის ხელს მთავრობა კონსორციუმს მუშაობაში. პრემიერი ამბობს, რომ გადაიდგმება ყველა ნაბიჯი საიმისოდ, რომ საქართველოს ჰქონდეს ღრმაწყლოვანი პორტი და საქართველოს აუცილებლად ექნება ღრმაწყლოვანი პორტი. ანაკლის პროექტს აქვს ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობა, ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ განგვიცხადები და ჩვენ გადავდგით ყველა ნაბიჯი იმისთვის, რომ აღნიშნული პროექტის რეალიზაცია მოხდეს წარმატებულად. ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ აქტივობას კონსორციუმის მხრიდან, რომელიც გამოიწვევს აღნიშნული პროექტის წარმატების დასრულებას. რიტორიკული იყო პრემიერის კითხვაც ტურისტთან დაკავშირებით დასმული შეკითხვის საპასუხოდ. ამჯერად მამუკა ბახტაძის შეკითხვის ადრესატები ის ადამიანები გახდნენ, ვინც ტურიზმის სტატისტიკის გამოქვეყნების შემდეგ მთავრობისგან ახსნა მოითხოვა იმისა, რა გავლენა იქონია ვალუტის გაუფასურებაზე მცირედი, თუმცა მაინც გაზრდილმა ტურისტულმა ნაკადმა. უილი არის ის, რომ ვიღაცა და ესეთი ადამიანები სამწუხაროდ არიან პოლიტიკურ სპექტრში ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. ტურიზმის მიერ გამოქვეყნებულმა შედეგებმა რა გვაჩვენა, რომ ფაქტობრივად ჩვენი ტურისტების რაოდენობა წელს არის იგივე, რამდენიც იყო შარშან. და ის მოლოდინი, რაც ჰქონდა ეკონომიკას, მათ შორის ჩვენს ბიზნესს, რომ ასეთი სწრაფი ტემპებით გავსდიდი ჩვენ ტურისტების რაოდენობას, როგორც იყო დაგეგმილი და მინდა შეგახსენოთ. ხოლო დაჭარაში ივნისში ჩვენ მივიღეთ 40%-ით მეტი ტურისტი. ამის ფონზე ჩვენ მივიღეთ რა? არათუ 40%-იანის დაგვაქვს, არამედ სამწუხაროდ ჩვენ გავედით რეალურად იმ შედეგზე, რომელიც ჰქონდა შარში. ჩვენ დავაბრუნებთ ტურიზმის სექტორს განვითარების იმ ტრაექტორიაზე, რომელიც მას ჰქონდა სწორედ ჩვენს მიერ გატარებული პოლიტიკის შედეგად. ეს ციფრები ადასტურებს ერთ რაღაცას, რომ ჩვენს მიერ გატარებული პოლიტიკა იყო სწორი, მიზანმიმართული და მას მოჰქონდა კონკრეტული დადებითი ეკონომიკური შედეგი. ლარის კურსს რაც შეეხება ის, რომ დოლარმა დაიწყო გამყარება ლართან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ფაქტორისგან. არ შეიძლება ეს დავაბრალოთ მხოლოდ ერთ მიმართულებას, ტურისტულ მიმართულებას. ყველა ფაქტორმა რა თქმა უნდა იმოქმედა გავლენა მეზობელ ქვეყნებში მიმდინარე პროცესებმა, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებმა. რა თქმა უნდა ყველაფერმა ერთობლიობაში მოგცა ის შედეგი, რაც გვაქვს დღეს. პრემიერ-მინისტრთან შეკითხვების დასმის შესაძლებლობა ჯანდაცვის სამინისტროს ახალი პროგრამის ამოქმედების პრეზენტაციაზე გახდა. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო 35 დასახელების მედიკამენტის ერთლარად შეძენა ქვეყნის მასშტაბით 118 აპთექშია შესაძლებელი. მთავრობის ინფორმაციით აღარ მოხდება დიფერენცირება და სოციალურად დაუცველ პირებთან ერთად პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეები და სხვა ჯგუფები შეძლებენ ისარგებლონ პროგრამით, რომელიც ერთლარად გარკვეული მედიკამენტების შეძენას გულისხმობს. ჩვენი პენსიონერები, ამავე დროს სოციალურად დაუცველი მოქალაქეები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები შეძლებენ უკვე დღეიდან 35 დასახელების მედიკამენტი შეიძინონ სიმბოლურ ფასად, ერთლარად. აღნიშნული პროგრამა ვრცელდება ქვეყნის მასშტაბით, 118 აპთექში იქნება შესაძლებელი ამ მედიკამენტების შეძენა, რომელიც მოიცავს 6 ქრონიკულ დაავადებას. ამ თემაზე ვცლად რამდენიმე წუთში კიდევ ვისაუბრებთ. ბიზნესამბებს რაც შეეხება უძველესმა ნიდერლანდულმა ლუცსახარშმა Royal Swinkels Family-მ არგოს 40% შეიძინა. 2019 წლის 31 ივლისის მდგომარეობით Royal Swinkels Family-ს Brewers-მა ლუცსახარში არგოს 40% იყიდა, რითაც ქართულ ბაზარზე თავიანთი წელი 15%-ამდე გაზარდეს. სვინკელების ლუცსახარშმა ამ გადაწყვეტილებით ბიზნესის ზრდის ახალი გეგმები დასახა და თუ აქამდე ლუდის სხვადასხვა ბრენდის ექსპორტი ნიდერლანდებიდან და ბელგიიდან
პერიოდიდან მათი სტრატეგიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენდა. ახლა ოჯახს სურს, რომ ზრდა ბაზარზე ლოკალური პროდუქციის წარმოებით დააჩქაროს. არგოს 40%-იანი წელი შესყიდვა კი, როგორც თავად აღნიშნავენ, ხაზს უსვამს მათ ხანგრძლივ ინტერესს დანარჩენ საქართველოს ლუდსახარ ბაზარზე და შესაძლოა საქართველო მათთვის ერთ-ერთი მთავარი საწარმოო ქვეყანაც იყოს. წელს აჭარაში ფერმერები გაცილებით დიდი მოცულობის თხილის მოსავალს ელოდებიან, ვიდრე გასულ წელს. როგორც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრი ამბობს, 2018 წელს რეგიონში თხილის მოსავლის დიდი ნაწილი განადგურდა, ამის მიზეზი კი ფაროსანას და სხვა მწერებისაგან გამოწვეული დაავადებები იყო. მისივე თქმით, ქვეყნის მასშტაბით სასოფლო სამეურნეო კულტურების მავნებლებისაგან დასაცავად ჩატარებული ღონისძიებების და მოსახლეობის ჩართულობის შედეგად წელს უკვე აჭარაში დიდი მოცულობის თხილის მოსავალს ელოდებიან და ტიტე ნაროშიძე განმარტავს, რომ იმდინარე სეზონზე თხილის მოსავალი დაახლოებით 80%-ით მეტი იქნება, ვიდრე ეს გასულ წელს დაფიქსირდა. რარის გაუფასურების გამო კომპანიები ცდილობენ, რომ გამოსავალი იპოვონ. გაძვირებული საწვავის, მედიკამენტების და პირველადი პროდუქტების ღირებულება ყველაზე მეტად მოწყვლად ფენებზე ახდენს გავლენას. სწორედ ამიტომ ფარმატეპოსა და ლიბერტი ბანკის ახალი პროდუქტით სოციალური ბარათის მფლობელები ფარმატეპოს ყველა აფთიაქში მედიკამენტებს განსაკუთრებული ფასდაკლებით მიიღებენ. გაფორმებული მემორანდუმის შემდეგ პენსიონერებს და სოციალურად დაუცველ ადამიანებს აქციით სარგებლობა უკვე შეუძლიათ. ლევან თაღიაშვილმა იმუშავა ამ თემაზე და ნახოთ ახლა მისი სიუჟეტი. ლარის კურსის გამო მედიკამენტების ფასის გაძვირებამ ყველაზე მეტად მოწყვლად ფენებზე იმოქმედა. როგორც პენსიონერები საქმიან დილასთან საუბრობენ, მათზე წამლების გაძვირება ყოველდღიურად მოქმედებს და ისედაც მწირი ბიუჯეტით საბაზისო პროდუქტების შეძენაც უჭირთ. ფარმადეპო და ლიბერტი ბანკის შეთანხმდა, რომ სოციალური ბარათი ვისაც აქვს ლიბერტი ბანკის, მას ყოველდღიური ფასდაკლება ექნება ფარმადეპოში. ეს თქვენი აზრით რამდენად დაგეხმარებათ იმაში, რომ შეიძინოთ წამლები, თუ იქნება თქვენთვის მაინც ხელმისაწვდომი? მაგრამ თუ ფული მექნება იმ შემთხვევაში, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ფული არ გვაქვს, პენსია გვაქვს, პენსიის მეტი შემოსავალი, პენსიის შემოსავალი საჭმელს წამლებს ვეღარ ვყიდულობთ და რა პასუხი გაქვს? დამეხმარება აუცილებლად დაგვეხმარება. როგორ არა? სარგებლობ ვაფშე მივდივარ იმ დღეს ვყიდულობ, როცა არის ფასდაკლება და მივდივარ იმ დღეს. მაგალითად ფასდაკლება. სამშაბათს მივდივარ, სამშაბათი, ოთხშაბათი და პარასკევი. ეს სამი დღეა ფასდაკლება. თან ფასდაკლებას აქტიურად იყენებთ. ფარმადეპო თლიანად ვიყენებთ. ხშირადობა დიაბეტი მაქვს. სისტემატიურად ვყიდულობ წამლებს. ეს 200 ლარი პენსია რომ არის მეყოფა. სწორედ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ფარმადეპოსა და ლიბერტი ბანკის ახალი პროდუქტი გამოვიდა და ის სოციალური ბარათის მფლობელ ნებისმიერ ადამიანს საშუალებას მისცემს ფარმადეპოს 200-მდე აფთიაქში 2000-ზე მეტ მედიკამენტზე განსაკუთრებული ფასით ისარგებლოს. მემორანდუმს ხელი უკვე მოეწერა და ახალი პირობები პენსიონერებისთვის და სოციალურად დაუცველებისთვის უკვე ამოქმედებულია. პენსიონერები და სხვა სოციალური ბარათის მქონე მოსახლეობა ყოველდღიურად მიიღებს დამატებით ფასდაკლებას და საუკეთესო ფასს ფარმადეპოს ქსელში. ფარმადეპოს ყველა 180-ზე მეტ აფთიაქში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ როგორც იცით, სახელმწიფო პროგრამა მიმდინარეობს პენსიონერებისთვის და სხვა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის, სადაც აქვს შესაძლებლობა ერთლარად მიიღონ ქრონიკული პრეპარატები. ეს პროექტი კარგი დამატება იქნება, იმიტომ რომ სრულად ყველა მედიკამენტს მოიცავს. ლიბერტის სოციალური პასუხისმგებლობის პროგრამა 2018 წლიდან ხორციელდება და ეს პროგრამა მოიცავს სწორედ ისეთ პროექტებს, რომელიც გამოხატავს მაქსიმალურ ზრუნვას ჩვენი მომხმარებლების მიმართ. დღეს ჩვენს პარტნიორთან, საფთიაქო ქსელ ფარმადეპოსთან ერთად გავაფორმეთ ხელშეკრულება პროექტზე, რომელიც შესაძლებლობას მიცემს ჩვენს მომხმარებელს, სოციალური ბარათით მოსარგებლე მომხმარებელს, საუკეთესო ფასით შეიძინოს მათთვის სასურველი მედიკამენტი მთელი საქართველოს მასშტაბით ფარმადეპოს ქსელში. როგორც დარგის ექსპერტები პროგნოზირებენ, თუ ლარის გაუფასურება გაგრძელდა და დოლარი 3 ლარიან ნიშნულს ასწდა, სექტემბრიდან შესაძლოა მედიკამენტების ფასმა კიდევ მოიმატოს. სწორედ ამიტომ მსგავსი აქციები ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს დაეხმარება, რომ მათმა მწირმა ბიუჯეტმა რყევები შედარებით მსუბუქად გადაიტანოს.
ახალ შესაძლებლობაზე, შეთავაზებაზე და პროდუქტზე, რომელიც ფარმადეპომ და ლიბერთი მოამზადეს, უკვე სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ. ქეთი კოზმანაშვილი, ფარმადეპოს ქსელის ხელმძღვანელი შემოგვიყვება საქმიანი ტელის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა jums, რომ ქეთი დილამშვიდობის გვარდნით ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ შევესწარი აფთიაქის შემთხვევას, როდესაც საავადმყოფო პენსიონერი არ დაუსახელებს, საავადმყოფო პენსიონერი ქალბატონი ყიდულობდა წამას მხოლოდ ერთი დღისთვის იმ მიზეზით, რომ მეორე დღეს ფასდაკლება იქნებოდა და იყიდიდა შედარებით იაფად ამა თუ იმ მედიკამენტს. ფაქტი არის, რომ აფთიაქების სხვადასხვა დღეებში, სხვადასხვა აქციების და სერვისებით სთავაზობენ მომხმარებლებს, სოციალურად დაუცველები იქნებიან პენსიონერები, მასწავლებლები თუ ასე შემდეგ, სხვა ფასდაკლების შესაძლებლობას. ეს ახალი მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა, ფაქტობრივად გულისხმობს იმას, რომ დღეების შერჩევა აღარ დაჭირდებათ ადამიანებს. აი რას გულისხმობს, ვისთვის არის ის, რა კრიტერიუმს ნაკმაყოფილებს ადამიანი, რომ ნებისმიერ დღეს შეძლოს ფასდაკლებით სარგებლობა და მოკლედ რაზე შეთანხმდით, აი ეგ მოგვიყევით. კი ბატონო, სიამოვნებით. მოკლედ უკვე გუშინ გავაფორმეთ ოფიციალურად, როგორც სიუჟეტში იქნა ნათქვამი, მემორანდუმი ლიბერთი ბანკსა და ფარმადეპოს შორის, რომლის ფარგლებში სოციალური ბარათის მფლობელები, ანუ პენსიონერები და ის ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ სოციალური სარგოთი, არიან სოციალური სარგოს ბენეფიციარები, იღებენ საუკეთესო ფასს მედიკამენტების საკმაოდ ფართო არჩევანზე. ეს არის ქრონიკული ტიპის მედიკამენტები, ანუ ისეთი ჯგუფის მედიკამენტები, როგორც არის თქვა, იგივე დიაბეტური, გულსისხლძარღვთა, ძვალკუნთოვანი, ენდოკრინული, ანუ ისეთი ტიპის ჯგუფებზე, რომელიც არის ქრონიკული მოხმარების, რომელიც მოხმარებაც არ არის ერთჯერადი, არის განმეორებადი და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ არის საკმაოდ დიდი ბენეფიტი და დიდი შეღავათი ამ ადამიანებისთვის. რაცაც თქვენ მეკითხებით კონკრეტული დღეები, აი ძალიან კარგად აღნიშნეთ ეს თემა, იმიტომ რომ თუ თქვათ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში არსებობს კონკრეტული ფასდაკლების დღეები, როდესაც მომხმარებელი დამატებით ფასდაკლებას იღებს, ამ შემთხვევაში ჩვენ საუკეთესო ფასის შეთავაზება გვექნება ყოველდღიურად, მიუხედავად იმისა, არის ეს ბოდიში ამ სოციალური ბარათით არსებულ ფასდაკლებას დაემატება კიდევ სხვა ფასდაკლება? დიახ. მოკლედ არსებობს ფასდაკლება, რომელიც ფარმადეპოში ისედაც მოქმედებდა, ეს არის ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათის ფასდაკლება, როდესაც ჩვენი მომხმარებელი მწვანე ბარათით იხდის, ის იღებს დამატებით ფასდაკლებას მიმდინარე ფასდაკლებასთან ერთად. ამას დაემატება ასევე სპეციალურად სოციალური ბარათის მფლობელებისათვის ფასდაკლება და შედგება ერთიანი საუკეთესო ფასი ჩვენ მომხმარებელს და სოციალური ბარათის მფლობელებს პირდებით, რომ ეს იქნება საუკეთესო და ყველაზე შეღავათიანი ფასი, რომელსაც ისინი შეძლებენ ისარგებლონ ყოველ დღე. ანუ ეს ფასი, ეს საუკეთესო ფასი იქნება ერთი და იგივე ყოველი დღის განმავლობაში, არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს თქვა ფასდაკლების დღე თუ არა ფასდაკლების დღე. იმ პროგრამის ფარგლებში, რომელიც მთავრობის მხრიდან იყო გუშინ დაანონსებული, რიგ მედიკამენტებზე არის ისეთ შეღავათიანი ფასი და ამ შემთხვევაში იგივე პენსიონერებს თუ ქრონიკული დაავადების მქონე პირებს სჭირდებათ, რომ გაიარონ რამდენიმე ტიპის რეგისტრაცია, იყვნენ აღრიცხვაზე, შესაბამის სოციალურ სამსახურებიდან გამოითხოვონ ოფიციალური დოკუმენტები. რა უნდა გააკეთოს პოტენციალურმა მომხმარებელმა, ვინც უკვე ჩამოთვლილ კრიტერიუმებში ხვდება, რომ ისარგებლოს ამ ყველა შეთავაზებით და სასარგებლო თქვათ ფასდაკლებებით, იმისათვის რომ მიიღოს ეს სერვისი ამ ფორმით, ანუ სოციალურ ბარათთან ერთად ჭირდება თუ არა სხვა რაიმე დამატებითი განცხადებები და ექიმის რეცეპტები. რა თქმა უნდა, ასეთი ბიუროკრატია ჩვენ შემთხვევაში არ არის აუცილებელი. ის ჯგუფები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ამ ჯგუფებში შემავალ აბსოლუტურად ყველა მედიკამენტზე გავრცელდება საუკეთესო ფასის პირობა პროგრამის ფარგლებში და გარდა ამისა, ერთადერთი პირობა არსებობს ის, რომ მომხმარებელმა უნდა გადაიხადოს სოციალური ბარათით. სოციალური ბარათით გადახდის შემთხვევაში უკვე ავტომატურად კეთდება შეთავაზება და ავტომატურად იღებს აი ამ საუკეთესო ფასს, რომელიც ამ მედიკამენტებზე მოქმედებს. იყო გუშინ გავუშვით ჩვენ ეს პროექტი და უკვე იყო ძალიან ბევრი შეკითხვა ჩვენს ცხელ ხაზზე. გამოხმაურება წამოვიდა, ხო? დიდი ნამდვილად კი და იყო შეკითხვა ასეთი, რომ თქვათ რა არის მთავარი, უნდა წარმოვადგინოთ ეს ბარათი და შესაძლებელია თუ არა ნაღდი ანგარიშწერებით ამ ფასის მიღება. მინდა რომ ამ კითხვას პასუხი გავცე, იმიტომ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ არის. დიახ, ერთადერთი იდენტიფიკატორი, ასე ვთქვათ, არის სწორედ აი ამ სოციალური ბარათით ანგარიშწერება და როდესაც ისინი ახდენენ სოციალური ბარათით ანგარიშწერებას, იღებენ შესაბამის ფასს აი ამ ქრონიკული ჯგუფების მედიკამენტებზე. პენსიონერებმა ეს უნდა გაითვალისწინონ, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო პრაქტიკა ძირითადად იმას აჩვენებს, რომ სოციალური ბარათის არსებობა არის კრიტიკული, ამას ადასტურებს ამ შემთხვევაში ფარმადეპოს ქსელის ხელმძღვანელი ქეთი კოზმანაშვილი და არ ვიცი დამატებით ამის დისტრიბუციას BMG კიდევ გააკეთებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს ყველაზე მოწყვლადი
ჯგუფია ის ყველაზე სენსიტიურია იმ თემების მიმართ, რაზეც კეთი ახლა საუბრობდა და რეალურად ჩდება კიდევ დამატებით ის მუდმივი და რეგულარული დღეები, რომელიც ალბათ ფიქსირებულად გადადის უკვე მე როგორც ხვდები რაღაც გარკვეული რეჟიმიდან გამომდინარე. სახელმწიფო რამდენად იყო ამ თავისი გადაწყვეტილებით რაღაცების კატალიზატორი, როგორ ფიქრობ? იცით ჩვენ ამ პროექტზე ძალიან დიდი ხანია მუშაობთ. უბრალოდ რაღაცა თანხმედრაში მოვიდა და ერთმანეთს დაემხო, თორემ ნამდვილად არ იყო კატალიზატორი. პარალელურად დავიწყეთ მუშაობა, ეს გამოვიდა. ბიზნეს გადაცემა მაინც ფარმადეპოს. ეს დაძნობლად იყო მათ შორის იმ სტატისტიკის თქვა გაანალიზებით, რომელსაც თქვენ ხედავთ იგივე მომხმარებლებიდან გამომდინარე. რა წილი ყავთ ისეთი მომხმარებელი, რომელიც აი მართლა გულწრფელად არსებულ მაგალითზე მოვყევი ის შემთხვევა, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ შეხვდა აფთიაქში. რა წილი არის ესეთი მომხმარებელი, რომელიც აი უშუალოდ ამ დღეს თქვა ელოდება და იგივე პენსიონერები და ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანები, ვინც კონკრეტულ დღეებში საჭიროებენ და მუდმივად საჭიროებენ მედიკამენტებს. კი ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ჩვენი სეგმენტი რეალურად ფარმადეპოს სეგმენტი დამოუკიდებლად ამ პროექტამდე და ამ პროექტის სეგმენტი ერთმანეთთან ძალიან დიდ თანხმედრაში მოდის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ისედაც იყვნენ ფარმადეპოს მომხმარებლები და ისედაც დადიოდნენ ჩვენთან. ის რასაც თქვენ ამბობთ, ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ არის თქვა იგივე პენსიების პერიოდში გაყიდვების ზრდა და ეს არის ამასთან მიბმული, იმიტომ რომ მოხმარება განსაკუთრებით თქვა ანუ ელოდებიან ეს ადამიანები პენსიებს იმისთვის რომ შემდეგ გააკეთონ მედიკამენტების შენაძენი. ძალიან მნიშვნელოვანია კი ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს პროექტი მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაეხმარება ამ ადამიანებს. ჩვენ გუშინ პრესკონფერენციაზეც ვთქვით, რომ ეს არის ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, იმდენად ის სოციალურ პასუხისმგებლობას უსვამს ხაზს და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კომპანია არის ფარმაცევტული კომპანია. ჩვენთვის ფარმაცევტული ზრუნვა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არ არის უბრალოდ ისეთი ლიტერატურის სიტყვები, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვხედავთ ჩვენ პასუხისმგებლობას ამ ადამიანების მიმართ და სწორედ ერთ-ერთი მოტივატორი იყო ისიც, რომ ამ პროექტში ჩავთვალიყავით, აი სწორედ ეს ფარმაცევტული ზრუნვა და ფარმაცევტული პასუხისმგებლობა, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენი მომხმარებლის მიმართ. ასე რომ სულად არ მოსასმენი არ უნდა იყოს, რომ პენსიას ელოდება მოსახლეობის უმეტესობა იმისათვის, რომ წამალი იყიდეს და ეს ზრდაზე აისახება, იმდენად მნიშვნელოვანი არის იმის გათვალისწინება, რომ ეს შესაძლებლობა ჩნდება უკვე ადამიანებისთვის, ვინც მუდმივად საჭიროებენ მედიკამენტებს. და დავაზუსტებ ჩვენ აი ზუსტად ისე შევქმნით ეს ჯგუფები და ისე მოვახდინეთ ფორმირება აი ამ ჯგუფების, რაზეც ვილაპარაკეთ, ქრონიკული მედიკამენტების ჯგუფების, იმის მიხედვით, რაც ყველაზე მეტად იყო მოხმარებადი და ყველაზე მეტად მოთხოვნადი. ჯამში რამდენი მედიკამენტია საუბარი? ჯამში არის 2200 მედიკამენტზე, საკმაოდ დიდ დასახელებაზეა საუბარი და კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ ყველა მედიკამენტზე ვრცელდება და ყველა მედიკამენტი შეეხება ეს საუკეთესო ფასის პირობა, რაც ვფიქრობ, რომ არ შეზღუდავს მომხმარებელს, რომ ვთქვათ best price, საუკეთესო ფასი მუდმივად, ამ შემთხვევაში არის საუბარი მხოლოდ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ეთერის საშუალებით სოციალურ ბარათზე, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი დეტალი საიმისოთ, რომ ყველა ის შემოთავაზება შედგეს და ის ძალაშია, ეს ოფიციალურია, ქალბატონებო და ბატონებო 2213 დღეიდან მოქმედებს. უკვე გუშინ გუშინ ხო, ოფიციალურია და ეს არის 2200 დასახელებაზე. მე ვიცი, რომ მაინც იქნება კითხვები და ამიტომ სულ რამდენიმე წუთში საუბარს კეთი კოზმანაშვილთან, ისევე როგორც სიუჟეტს და სხვა დეტალებს ამ თემიდან გამომდინარე, თქვენ ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე და ჩვენ სოციალურ ქსელში მოგწერეთ და აუცილებლად დაუკავშირდით, რაც თავარია თავად ფარმადეპოს, რომელსაც მადლობა, რომ აი ამ პერიოდში ეს მოახერხეთ და ესეთ მნიშვნელოვან წიაღისეულებს აკეთებთ ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მოწყვლადი ჯგუფი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მადლობა ასევე ეკუთვნის ლიბერტისაც, სინერგიისთვის, ცალსახად და იმ აქტივობისთვის, რომ აი ამ ზაფხულის საკმაოდ ასე ვთქვათ ჰიდრომეტეოროლოგიურად არაადეკვატურ, მაგრამ სხვანაირადაც ალბათ არაადეკვატურ პერიოდში, ხო, მოკლედ როგორც არის, ესე საქმიანად აქტივობთ. მადლობა ლიბერტის და ფარმადეპოს, კეთის გავაცილებთ და სულ მალე დაგებრუნდებით. თუმცა იქამდე სიუჟეტიდან დაგიდოვოთ, ისევ მედიცინის თემაზე, როგორც თანამედროვე ტექნოლოგიებსაც უნდა შევეხოთ. ამ ორი სინთეზი 20 წლის სტუდენტმა ინოვაციური სტარტაპით დიჯიტალ მედის იგივე ციფრული ექიმის შექმნით გააერთიანა, რომელიც ერთის მხრივ არის სამედიცინო სფეროს სტუდენტების ინფორმაციის მიღებაში დამხმარე და მეორე მხრივ კი სავარაუდო დიაგნოზის
დიაგნოზის დასმასაც ახერხებს. პლატფორმა უკვე 4 თვეა რაც ბაზარზე ჩაეშვა, სამომავლოდ კი ექიმების ჩანაცვლებას ისახავს მიზნად. როგორი არის სტარტაპის გლობალური პერსპექტივები და კომერციული გეგმები დიჯიტალ მედიის დამფუძნებელს მარიამ ადამიანის საუბრად დეტალები ჩვენ სიუჟეტში უნდა ვნახოთ. მე ახლოს სრულიად ჯანმრთელი ვარ, თუმცა ხელოვნურ ინტელექტს მოვატყუებ, თითქოს თავი მტკივა იმის გასარკვევად თუ რა შესაძლებლობები აქვს თანამედროვე ტექნოლოგიებს და უშუალოდ დიჯიტალ მედს, რომელმაც უკვე დამისვა დიაგნოზი და გადამამისამართა სპეციალურ ექიმთან და მკურნალობის მეთოდების მირჩია. წარმოიდგინეთ, ხართ სტუდენტი, რომელსაც აქვს კონკრეტული მიზანი და 8 თვე მის შესასრულებლად. მიზანი ასე ჭრს: მთელი მსოფლიოს სამედიცინო ლიტერატურაზე დაყრდნობით უნდა შექმნათ რაიმე ინოვაციური და შემდგომ კომერციულ პროექტად აქციოთ ის. ამ რთულ საქმეს ჩვენმა რესპონდენტმა 20 წლის გეგა თათულიშვილმა გენიალურად გაართვა თავი. მან დრო და ენერგია არ დაზოგა იმისათვის, რომ თვეების განმავლობაში თავი მოეყარა სამედიცინო ლიტერატურისთვის და თავად დაეწერა ალგორითმი, რომელიც მისი ხელით შეყვანილ ბაზაში ინფორმაციას ამუშავებს, პაციენტების სიმპტომებს აჯამებს და სავარაუდო დიაგნოზს. შეიძლება არის ხოლმე პრობლემა, მომხმარებელს უჭირს, ანუ იციან რა სჭირთ, მაგრამ ვერ იგებენ ზუსტად რის ექიმთან მივიდნენ, რაც ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, ხო? ამიტომ დიჯიტალ მედს რო დიაგნოზს დაგისვათ, ზუსტად გეტყვით, რომელი ექიმი გჭირდებთ, ან რომელი მიმართულება და ასევე შემოგთავაზებთ კლინიკას. და ვიღაკის ერთ დაჭერით შესაძლებელი იქნება, რომ პირდაპირ კლინიკაში ჩაეწეროთ. ძალიან დიდი მეგა მონაცემებზეა საუბარი, ითარგმნა ძალიან დიდი მონაცემებით სამედიცინო ენციკლოპედია უცხოური და ამ ყველაფრის გაანალიზებით უკვე შეუძლია დიჯიტალ მედს დასვას პირველი დიაგნოზი და გაუწიოს ნებისმიერ ადამიანს კონსულტაცია. ამბობს, რომ მედიცინა და თანამედროვე ტექნოლოგიები მისთვის მხოლოდ ჰობია, პროფესიით კი ბიზნესის ადმინისტრირებას უმიზნებს, ამიტომაც ჰობი და საქმე გააერთიანა და მიიღო ციფრული ექიმი თერაპევტი, დიჯიტალ მედი, სადაც ერთ სივრცეშია მოქცეული მთელი სამყაროს სამედიცინო ცოდნა. ჯერ მხოლოდ ქართულ მომხმარებლებზე გათვლილი სივრცე გეგა თათულიშვილის აზრით რამდენიმე წელიწადში საერთაშორისო პროექტად უნდა იქცეს, თუმცა ვიდრე ციფრული ექიმი მსოფლიო მასშტაბით პაციენტებს მოემსახურება, გეგა ტექნიკურად უკვე განხორციელებული პროექტის კომერციალიზაციას და მის საბოლოო დახვეწაზე მუშაობს. სულ რაღაც 4-5 თვე რაც ჩაუშვით სატესტო ვერსია დიჯიტალ მედის, ასევე აქვს ვებსაიტი, რომელსაც მომხმარებელს შეუძლია შევიდეს digitalmed.gz-ზე და გატესტოს თვითონ ვირტუალური ასისტენტიც და ასევე სხვა ფუნქციებიც. 9 მილიონზე მეტი განსხვავებული კითხვა დაისვა უკვე და სადღაც 4000-მდე მომხმარებელს დაუსვა უკვე ზუსტი 100%-იანი დიაგნოზი. თითქმის ფუნქცია. ძირითადი ფუნქცია ორგანიზმში წყლისა და მარილების ბალანსის შენარჩუნება. ასევე პროექტი ტესტირებას უამრავ ექიმთან გადის და რაც მეტი ადამიანი უსვამს შეკითხვას, მით მეტ ხარვეს აღმოფხვის. თავდაპირველად დიჯიტალ მედთან კომუნიკაცია რაც შეიძლება მარტივი ენითა და გრამატიკულად გამართული წინადადებებით მოგიწევთ. დროთა განმავლობაში კი ციფრული ექიმი კითხვის აღქმას იმ შემთხვევაშიც შეძლებს, თუ გაუმართავი ქართულით მისწერთ. ხელინტელექტის მიმართულებით მართალია სოფლის მასშტაბით ბევრი კომპანია მუშაობს, Google-იც, IBM-იც, ასევე სამედიცინო მიმართულებით, მაგრამ მსგავსი პლატფორმა როგორც ციფრული ექიმი, რომ ყველაფერს აერთიანებდეს და ქონდეს ამხელად ცოდნა, არ არსებობს. ამ უნიკალურ პროგრამას შეუძლია მაგალითად შეგახსენოთ წამლის მიღების ან ექიმთან ვიზიტის დრო, ასევე შეუძლია კონსულტაცია მოგცეთ მაგალითად კლინიკებთან ან მედიკამენტებთან დაკავშირებით. გამოგიანგაიშოთ დღეშის დღის განმავლობაში რამდენი კალორია ან წყალი გჭირდებათ. შეუძლია ისეთ კითხვებზე გაგცეთ პასუხი, როგორც მაგალითად როგორ დავიკლო წონაში, რა უშუალო ყელის ტკივილს. რამდენი კალორია ნებისმიერ პროდუქტში, მაგალითად ავოკადოში, ან გავიგოთ ნებისმიერ დაავადებაზე მეტი ინფორმაცია, მაგალითად რა არის ანევრიზმა, ანევრიზმას სიმპტომები და ასე შემდეგ. რეალურად პროექტი თითოეულ იმ ადამიანს გაუმარტივებს ცხოვრებას, რომელიც საათებს ატარებს ამა თუ იმ დაავადების სიმპტომების Google-ით ძიებაში და კვალიფიციურ და საეჭვო რჩევებს შორის არჩევანის გაკეთება უჭერს. დაახლოებით 1 წლის გეგმაში კი საერთოდ ექიმის ჩანაცვლება, მონაცემების ინგლისურ ენაზეც თარგმნა და ამ პლატფორმით საერთაშორისო ბაზრის დაპყრობა.
გასული დღეები წარუმატებელი იყო მსოფლიოს მილიარდერებისათვის, რომლებმაც საბირჟო რყევების დროს დიდი მოცულობის ქონება დაკარგეს. რა იყო ამის მიზეზი და ბიზნესმენების კონკრეტული დანაკარგები დაახლოებით რა მოცულობაზე გავიდა? ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთოს Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციით. ლევან, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ორშაბათი საფონდო ბირჟებისთვის წლის ყველაზე წამგებიანი საუჭრო სესია აღმოჩნდა, რადგან მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანებმა, კონკრეტულად 18 მილიარდერმა თითო მინიმუმ 1 მილიარდი დოლარი დაკარგა. ამის მთავარი მიზეზი ჩინეთის მხრიდან მათი ეროვნული ვალუტის იუანის გაუფასურება იყო, რომელიც დოლართან მიმართებით ყველაზე დაბალ ნიშნულზეა 2008 წლის ეკონომიკური კრიზისის შემდეგ. ტრამპს ხადია ეს ფაქტი არ გამორჩენია და მაშინვე ტარიფების სერიის გაგრძელება დაანონსა, რამაც კიდევ ერთი სერიოზული დარტყმა მიაყენა ბირჟებს. ყველაზე დიდი დანაკარგი ლუი ვიტონის მფლობელმა ბერნარდ არნომ მიიღო, რომლის ქონებაც ერთბაშად 4 მილიარდი დოლარით შემცირდა და ამჟამად ის 91.7 მილიარდის აქტივებს განკარგავს. შეიძლება ეს ჩემთვის ან თქვენთვის დიდი ტრაგედია არაა, თუმცა კომპანიის მიერ მიღწეული წარმატება, რომელიც აქციების 11%-იან ზრდაშია გამოხატული ბოლო 12 თვეში, ნამდვილად რთული დასაკარგია, რადგან სწორედ ამ ფაქტმა ბერნარდ არნოს მესამე ყველაზე მდიდარი ადამიანის სტატუსი მოუტანა. მეორე ყველაზე მსხვილი ლუზერი, როგორც ამას Forbes იწერს, მარკ ზუკერბერგია, რომელიც აპირებს, რომ Instagram-ს და WhatsApp-ს სახელი შეუცვალოს. მან და ლარი ელისონმა თითქმის თანაბარი თანხები დაკარგეს 2.7 და 2.5 მილიარდი დოლარი. ცხადია, ეს ყველაფერი არ არის Forbes თუ დაუჯერებთ, მხოლოდ ამერიკელ მდიდრებს არ მიადგა ზიანი და ჩინელი მილიარდერებიც წნეხის ქვეშ არიან. Tencent Holdings-ის ხელმძღვანელი მა ჰუატენგის ქონება 1.6 მილიარდი დოლარით შემცირდა მხოლოდ ერთ დღეში. არ ვიცი თავად რამდენად ადარდებს ეს საკითხი, მაგრამ მისი კიდევ ერთი საკუთრების WeChat-ის 1 მილიარდი მომხმარებელი ამაზე ნამდვილად არ ფიქრობს. მილიარდი არა, მაგრამ დაახლოებით ეს თანხა დაკარგა ალიბაბას დამფუძნებელმა ჯეკმამ, რომლის ქონებაც 966 მილიონით შემცირდა. კვირილ უკმა ბოლოსთვის შემოგინახეთ, ჯეფ ბეზოსის ყველაზე მდიდარი ადამიანის დანაკარგი 3 მილიარდი 400 მილიონი დოლარია, ანუ დაახლოებით საქართველოს წლიური ბიუჯეტი, მით უმეტეს ლარის კურსსაც თუ გავითვალისწინებთ, მიუხედავად ამისა, მისი ქონება 111.7 მილიარდი დოლარია. აქვე უნდა გითხრათ, რომ აგვისტოს პირველ დღეებში მან 9 მილიონზე მეტი ამაზონის აქცია გაასხვისა, რითიც 1.5 მილიარდ დოლარამდე გამოიმუშავა. როგორც ჩანს, ის კოსმოსურ ტექნოლოგიებზე მომუშავე Blue Origin-ის ამოქოქვას სერიოზულად აპირებს და ამ თანხას სწორედ იქ გადაანაწილებს. დღეს მდგომარეობით ყველაზე მდიდარი ადამიანების ხუთეული კი ასე გამოიყურება. პირველი ადგილი ჯეფ ბეზოსი, შემდეგ ბილ გეიტსი, რომელმაც დაიბრუნა კუთვნილი მეორე პოზიცია, ბერნარდ არნო, უორენ ბაფეტი და მარკ ზუკერბერგი ასრულებს ხუთეულს, რომ არა Facebook-ის გარშემო ატეხილი ამ ხელა სკანდალების სერია, ალბათ უფრო მაღალ პოზიციებზე ვიხილავდით ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერს, თუმცა მოუწევს მას მეხუთე ადგილს დასჭირდეს. ლევანს მადლობა. ამ შესავლის შემდეგ ჩვენც საუბარი ამერიკასა და ჩინეთში ჩამოგვაწვა ჩვენ ძალიან სერიოზული აქა მილიარდების ათეულის გადამკიდე, ხო. მაგრამ ამ სერვას ჩვენ ახლა განვიქაროთ ბოლომდე, რადგან ის აქ არის. და თუ ვინ არის აქ? მსოფლიო როგორც ასეთი თავს იყრეს ახლა ჩვენ სტუდიაში და ჩინეთსა და ამერიკას შორის სატარიფო ომით უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც ტემპერატურას არ უჩივის ჩვენ განსხვავებით. თუმცა პირდაპირ კავშირში არის იმ შესავალთან, რაზეც საუბრობდა ლევან თაღიაშვილი და ბუკა უფრო დეტალურად ახსნის რეალურად იმ მიზეზებს, რამაც მიიყვანა საკმაოდ ფატალურ შედეგებამდე ბოლო 48 საათის განმავლობაში საერთაშორისო ბირჟები. ალექსი პეტრიაშვილი არის BMG-ის და Forbes-ის საერთაშორისო მომხმარებელი ტრადიციულად ოთხშაბათი დღეა. ბუკა, მშვიდობის. მოგესალმები, ანა გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდრე საერთაშორისო ამბებს მიმოვიხილავ და შევეხებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დღეს არის შესრულდა 11 წელი მას მერე, რაც რუსეთმა მოახდინა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%-ზე მეტის ოკუპაცია. შემოვიდა ამ დღეს 11 წლის უკან უკვე შემოსული იყო როკის გვირაბში
დიდესი რაოდენობის სამხედრო შეიარაღებით და ტექნიკით კი მანამდე კი ახორციელებდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების მშვიდობიანი მოსახლეობის და ჩვენი სოფლების დაბომბვას, ასე რომ როგორც ეს პოპულარულია ეს სიტყვა წერტილი ამ ბოლო პერიოდში და ჩვენი კოლეგების თუ სახელმწიფო მოღვაწეების მხრიდან წერტილი უნდა დაუსვათ, მე მგონი საერთოდ ამ ერთმანეთის ჯინაზე ერთმანეთის ესე ვთქვათ დაკნინებით თუ ბრალის დადებით განცხადებების გაკეთებას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ ისე ყველას ჩვენ ერთად გვაზიანებს. თითოეულ ჩვენთანაც მოქალაქე იქნება ეს, სახელმწიფო მოღვაწე იქნება, მოხელე იქნება ეს, უმაღლესი თანამდებობის პირი თუ ექსპერტი თუ ვინც არ უნდა იყოს. ამიტომაც ფაქტად რჩება რუსეთი არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპანტი. რუსეთმა მოახდინა ეს ოკუპაცია და ჩვენ ყველა დღე როგორც ამას ალექსანდრე რონდელი ამბობდა უნდა დავიწყოთ იმით რომ რუსეთი არის ოკუპანტი, უთხრათ მას რომ არის ოკუპანტი და შემდეგ ამ პოზიციიდან გავაგრძელოთ მასთან დიალოგი და გავაგრძელოთ მასთან ესე ვთქვათ ურთიერთობა თუ შეიძლება ასე დავარქვათ. რაც შეეხება საერთაშორისო ამბებს, მართლაც საკმაოდ სერიოზულად და მძაფრად არადამახასიათებლად ისევე როგორც ამინძე იყო აქ საუბარი, განვითარდა აგვისტოს დასაწყისით ჩინეთ-ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებში, სულ ცოტა ხნის წინ იყო თითქოს ოსაკას დიდი ოცეული სამიტი და თითქოს შეთანხმდნენ რომ ჩინეთი შეიძენდა ამერიკის შეერთებული შტატების წარმოებლებისგან, ფერმერებისგან დიდი რაოდენობით ესე ვთქვათ მათ მიერ წარმოებულ პროდუქციას, შეთანხმდნენ რომ გაგრძელდებოდა მოლაპარაკებები შანხაიში კიდეც შედგა მოლაპარაკების შემდეგი რაუნდი, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჩინეთმა არ დაიწყო ამერიკული პროდუქციის შეძენა, დონალდ ტრამპმა ტვიტერით გამცნო ისე რა თქმა უნდა საკუთარ ტვიტერზე გამცნო რომ 1 სექტემბრიდან ნაცვლად იმისა რომ წავიდეს ხალხი სკოლაში შემოვა ტარიფები კიდევ დამატებით 10% უკვე დარჩენილ 300 მილიარდ დოლარის ჩინურ პროდუქციაზე, რასაც ბუნებრივია ჩინეთმაც ავტომატურად უპასუხა რომ ის არ გააგრძელებს და არ შეიძენს ამერიკულ პროდუქციას, ეს პირველ რიგში ამერიკელ ფერმერებს ეხება და ამ განცხადებას მოყვა როგორც ლევანი საუბრობდა, მოყვა იუანის გაუფასურება, მოყვა ასე ვთქვათ ბირჟებზე საოცარი ვარდნები წლის განმავლობაში ყველაზე დიდი ვარდნა, რაც კიდევ რასაც ახალ ფაზაში გადაყავს ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს ურთიერთდაპირისპირება. ეს აღარ არის უკვე მხოლოდ სატარიფო ომი, ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტრომ, ფინანსების დეპარტამენტმა ჩინეთს მიანიჭა სტატუსი როგორც ვალუტით მანიპულატორი, ესენი აბრალებენ ჩინეთს რომ არის ახდენს მანიპულირება, შეგნებულად გააუფასურა იუანი, რომ ამითი დაეზიანებინა როგორც ამერიკელი მწარმოებლები, ისე ვთქვათ ფასიანი ქაღალდების ფლობელები და ბიჟები. აქ ერთმნიშვნელოვანია რომ ზარალდება ორივე მხარე, ექსპერტების შეფასებით როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ისე ჩინეთი იღებს ამ ომისგან ზარალს, მიუხედავად იმისა რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ამტკიცებს რომ შემოდის მილიარდობით დოლარი მას ამერიკის ეკონომიკაში იმ ტარიფებიდან გამომდინარე, რომელიც მას აქამდე ჰქონდა დაწესებული, ფაქტის სახეზეა ზარალობს რეალურად ამერიკელი მწარმოებელი და კიდევ უფრო მეტად და უფრო ფართოდ თუ შევხედავთ ამ პრობლემას, ზარალობს საერთოდ მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ უკვე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა გამომდინარე იმ გაურკვევლობიდან, რაც შეიქმნა ამერიკასა და ჩინეთს შორის არსებულ ამ ურთიერთობებში, გამომდინარე აქედან შეამცირა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი და საერთოდ კიდევ უფრო სიღრმეში წასვლის შემთხვევაში, ამ დაძაბულობის უფრო სიღრმეში წასვლის შემთხვევაში
შემთხვევაში კიდევ უფრო უარესი პროგნოზები არის მოსალოდნელი ამ დროს მომავალი წლისთვის, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში უნდა გაიმართოს საპრეზიდენტო არჩევნები, ძალიან აქტუალურია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკა იყოს, როგორც ეს პოპულარული იყო ჩვენს ქვეყანაში ტერმინი, კარგ ფორმაში. განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია მისი ამჟამინდელი პრეზიდენტისთვის, დონალდ ტრამპისთვის, რომელსაც ესე ვთქვათ, თავარი არაღად აქვს გამოყენებული. ასეთი შეფასებაც არის, რომ ტრამპი ამას იყენებს ამ ყველაფერს თავისი წინასაარჩევნო კამპანიისთვის. ასეთი შეფასებაც არის ასევე, რომ ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინიც არ აპირებს არავითარ დათმობაზე ამ ეტაპზე წასვლას, იმიტომ რომ გაუძლებს 2020 წლამდე მისი ეკონომიკა და შემდგომ ნახოთ, როგორ განვითარდება, უკვე რა შედეგი დადგება ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში. აქაც თადარიგი დაიჭირა დონალდ ტრამპმა, სადაც მან განაცხადა, რომ ან ეხლა დადებთ ჩვენთან შეთანხმებას, ან მე რო გავხდები თუ და როდესაც გავხდები ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, აი მაშინ უკვე სულ სხვა ტიპის შეთანხმება იქნება, აი მაშინ უკვე სულ სხვა ტიპის შეთანხმებაზე მოგიწევთ ხელის მოწერა. ეს ბრძოლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხება ყველას, ეხება საქართველოს, ეხება ევროკავშირს, ეხება კანადას, მექსიკას, სულ ყველას, იმიტომ რომ ეს არ არის განცალკევებულად ორ მართლაც ქვემძიმე წონითი კატეგორიის თავარ მოპაექრეს შორის რაღაცა დაპირისპირება, აისახება ყველაფერზე აქაც იყო დღეს დილიდან ნავთობის ესე ვთქვათ ფასებზე, კარგია რომ ნავთობის ფასებზე ქვევითკენ მიდის და ამითი აისახება, მაგრამ ზოგადად ეს არის იმის ნიშანი, რომ ეკონომიკა ფერხდება, ეკონომიკა ჩერდება და ნელდება და ამიტომ ამ მხრივ ვერაფერ სახარბიელოს ჩვენი ეკონომიკის შემხედვარით საერთაშორისო ამ ეკონომიკური ბატალიებიდანაც ვერანაირად ვერ მოგახსენებთ. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი რაღაც ეტაპზე საბოლოო ჯამში მაინც მივა გარკვეულ სტაბილიზაციამდე, მოდი ესე ვთქვათ, შესაძლებელია რომ იყოს ზავი დაიდოს ესეთი პირობითად ვთქვათ ზავი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის, რათა 2020 წლამდე მოხდეს შეთანხმების გაფორმება, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან ამ შეთანხმების გაფორმების პერსპექტივები არის ძალიან მცირე, ისევე როგორც სხვა შეთანხმებების, რომლებიც ზოგი უქმდება და ზოგი შეიძლება მალე გავუქმდეს. აი გაუქმებული და შესაძლო შეთანხმების ნაწილზე უნდა გადავიდეთ. ეს ეხება 87 წელს გაფორმებულ შეთანხმებას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ამ შემთხვევაში მეორე მხარეს წარმოადგენდა სსრგ. დღეს უკვე ის აღარ არის ძალაში. უნდა ველოდოთ თუ ახალი შეთანხმების არსებობას შინ ასე დასვიკით, ხო, ეს თემა დაანონსე, რა შეთანხმების შესაძლებლობაზე არის საუბარი და საერთოდ თუ შეიძლება რომ დღეს ამ ორ მხარეს შორის, რუსეთის ფედერაციას და ამერიკას შორის ამ მხრივ რა მოლაპარაკებაზე და შეთანხმებაზე იყო საუბარი. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ძალიან ცუდია საერთაშორისო უსაფრთხოების არქიტექტურისთვის, რომ ასეთი შეთანხმება, რომელიც ეხებოდა ახლო და საშუალო სიშორის სარაკეტო შეერაღების, ასე ვთქვათ, თაობაზე გაფორმებული შეთანხმებას აღარ არსებობს. ეს შეთანხმება, რომელიც 87 წელს გაფორმდა, შემდგომ ხდებოდა მის მემკვიდრესა რუსეთის ფედერაციასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მისი განახლება, იყო უვადო, ეხებოდა ამ ესე ვთქვათ რაკეტების წარმოებას, ქონას და მათ გამოყენებას, ამის უვადო აკრძალვაზე იყო საუბარი. მაშინ ამ შეთანხმების შედეგად 2500 ასეთი ფრთოსანი რაკეტის გაუქმება გახდა შესაძლებელი და ეს იყო მართლა ძალიან დიდი მიღწევა. დღეს უკვე თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ აქტიურად, არა ნელ-ნელა უკვე აქტიურად შედის, ესე ვთქვათ, შეიარაღების ზრბოლის ფაზაში და ცივი ომის მდგომარეობაში უკვე ვიმყოფებით, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ამას ადასტურებს მარტო ჩემი აზრი არ არის ეს. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციას შორის არის გაჩაღებული ცივი ომის მდგომარეობა და ის ცნობილი, ესე ვთქვათ, შეიარაღების ზრბოლა, ანუ ესეთი ტერმინიც იყო გამალებული შეიარაღება, რომელიც
რომელიც გულისხმობს რუსეთის მხრიდან სხვათა შორის პირველ რიგში ამ შეთანხმების ქვეშ გათვალისწინებული შეარაღების უკვე წარმოებაზე დარღვევას. ამას ადასტურებს ნატოც, ევროკავშირის ცალკეული ევროპული სახელმწიფოებიც და ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ რუსეთი არის მთავარი დამნაშავე იმაში, რომ ეს შეთანხმება დღეს აღარ არსებობს, თუმცა ბუნებრივია ესე ვთქვათ დააბრალეს სხვას, რომ მე იმანი დარდოს და ინერვიულოს, რუსეთიც ბუნებრივია ამაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ეს არის ამერიკის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამ შეთანხმებიდან გასვლის თაობაზე, ასევე ძალიან ისე კრავისებურად აცხადებს, რომ არ განათავსებს არავითარ შეარაღებას ევროპაში და სხვა რეგიონებში, თუ კი ამერიკის შეერთებული შტატები არ განახორციელებს იგივეს, თუმცა აქ არის მთავარი თავის ადგილარი ევროპის სახელმწიფოებისთვის. ევროპის სახელმწიფოები დღეს უკვე დაუცველად განიხილავენ საკუთარ თავს, ისევ აღმოჩნდნენ ფრონტის მთავარი დაპირისპირების წინა ხაზზე, სადღაც ოქტომბრისთვის დაახლოებით ნატოს ფარგლებში იქნება უკვე წარმოდგენილი პირველი, ესე ვთქვათ, სტრატეგიული ხედვის დოკუმენტი, თუ რა უნდა გააკეთოს ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა. არის სხვადასხვა ოფციები და ვერსიები ევროპის სახელმწიფოებისთვის. სცენარები არის დაწყებული იქიდან, რომ ჩაერთოს ამ გამალებულ შეიარაღებაში, ანუ დაუთმოს თავის ტერიტორიები ამერიკის შეერთებულ შტატებს ახალი შეიარაღების განლაგებისთვის. ეს გამოიწვევს დაძაბულობას ბუნებრივია და ამ დაძაბულობის შუაში ევროპა აღმოჩნდება. მეორე არ დაუთმოს საერთოდ და კიდევ უფრო გაღრმავდეს ნაბრალი, რომელიც არსებობს ჩრდილოატლანტიკურ ურთიერთობებში, ობიექტურად უნდა ვთქვათ, რომელიც დღეს არსებობს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის სახელმწიფოებს შორის და მესამე არსებობს შესაძლებლობა, რომ იყოს კეთილი სურვილის ნების კოალიცია, რომელიც გულისხმობს ინდივიდუალური სახელმწიფოების მიერ, საკუთარ ევროპული სახელმწიფოების მიერ, საკუთარი სურვილის საფუძველზე, არა ნატოს ან ევროკავშირის ფარგლებში, არამედ საკუთარი სურვილის საფუძველზე დათანხმდეს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შემოთავაზებას, რათა განთავსდეს მათ ტერიტორიაზე ეს შეიარაღება. ასეთი სახელმწიფოები ნამდვილად იქნება დარწმუნებული ვარ, უბრალოდ ეს ევროპის შიგნით გააღრმავებს გარკვეულ ურთიერთობებს და უთანხმოებებს, რომელიც ასევე არსებობს რეალურად. ასევე მოდის 2021 წელს სტარტის ახალი შეთანხმება New Start Agreement, რომელიც არის სტრატეგიული, ასე ვთქვათ, შეიარაღების შემცირების შეთანხმება, რომელსაც ვადა გაზდის 2021 წელს. ეს არის ასევე ბირთვულ შეიარაღებაზე უმნიშვნელოვანესი შეთანხმება, რომელიც იყო მიღწეული ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციას შორის და გაფორმებული 2010 წელს ობამას და მედვედევს შორის. ამ შეთანხმებას დღევანდელი გადმოსახედიდან დიდი დღე არ უწერია. ნამდვილად ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ ეს ურთიერთობები არ მიდის დაახლოებისკენ, უამრავ საკითხზე, ძალიან ბევრ საკითხზე არის ძალიან სერიოზული უთანხმოება, დაპირისპირება და არავითარი პირი არ უჩანს იმას, რომ აი ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის საერთაშორისო გლობალური უსაფრთხოება, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები რაიმე ნაბიჯების გადადგმის სურვილით იყვნენ გამსჭვალული. რუსეთს ხელი აქვს აღებული ყველაფერზე, საერთოდ გადაბრალების რეჟიმში არის გადასული, იქით აგდებს ბურთს დასავლეთის მხარეს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი მოსკოვში ავრცელებს განცხადებას, ეს არ იყო მისი გავრცელებული განცხადება, თუმცა გავრცელდა პრესაში, ის ყოფილი იუტას შტატის გუბერნატორი ჯონ ჰანსმანი, რომელიც 2017 წელს დაინიშნა ვადაზე ადრე მიდის მისი თანამდებობიდან, რუსეთში ელჩის თანამდებობიდან. ის მის წერილში საკმაოდ ღია წერია, რომ რუსეთს ვერ შეასმინა ვერაფერი, რაც მან უნდა შეასრულოს ვალდებულებები საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებში. არის მნიშვნელოვანი თემები, როგორიც არის ტერორიზმი, საერთაშორისო უსაფრთხოება, სადაც შეიძლება თანამშრომლობის, ესე ვთქვათ, გადაკვეთის წერტილების მოძებნა,
მაგრამ დღეის მდგომარეობით რაიმე ამ ხრივ რაიმე პერსპექტივას ის ვერ ხედავს, ვერავით არ გადატვირთვის პერსპექტივას ის ვერ ხედავს და შესაბამისად მას აღარ მიაჩნია მიზანშეწონილად რომ იყოს ემსახუროს კვლავის ქვეყანას იმ პოზიციაზე, რომელზეც იყო ბოლოს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რუსეთის ფედერაციაში. ის ალბათ დაუბრუნდება ამერიკულ პოლიტიკას, ის უახლოესი მოკავშირე არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის, ასე რომ ამ საქმეში ჩვენც მარტო აღარ ვიქნებით ოქტომბრიდან და იმედია აქ მაინც გავასწრებთ რუსეთის ფედერაციას, ისინი დარჩებიან ელჩის გარეშე. ამ თემას, ამ ბირთვულ თემას კიდევ ისეთი მსხვილი თემები მოყვება, არ ისვენებს, არ მშვიდდება ჩრდილოეთ კორეის ლიდერი, რეჟიმის ლიდერი, რომელმაც ძალიან მტკივნეულად გადაიტანა სამხრეთ კორეის და ამერიკის შეერთებული შტატების პატარა ვარჯიში და ეგრევე გამოსცადა თავისი ახალი ფრთოსანი რაკეტები. ასევე უმნიშვნელოვანესია, რომ ორ ბირთვულ სახელმწიფოს ინდოეთსა და პაკისტანს შორის დაიძაბა ისე ურთიერთობა, ინდოეთმა ქაშმირის ავტონომია გააუქმა და ბირთვულ სახელმწიფოებს შორის, რომელთა შორის სამჯერ იყო სხვათა შორის უკვე სერიოზული სამხედრო დაპირისპირება ბოლოს 1999 წელს, თუმცა 2 თვის უკან იყო მცირე შეიარაღებული შეხლა-შემოხლა. ძალიან მაღალი საფრთხე არის იმისა, რომ რეალურად მოყოს კიდევ უფრო მეტი დაძაბულობა შესაბამისად ბირთვულ სივრცეში და გლობალური უსაფრთხოების სივრცეში ამინდის სიკეთის არ იყოს, ჩვენი ამინდის სიკეთის არ იყოს, დიდი გაუგებრობაა და არც თუ ისე მარტივად ახსახმელი, როგორც უშუალოდ ეს ამინდის ამბავი. გაუგებრობის ნაწილზე ბრიტანეთი და ბრექსიტი ერთად ვერ გაგახსნათ შეუძლებელია, მით უმეტეს იქ იმის ფონზე რომ ვადები დაახლოებით 2.5 წელიწად საბოლოო გადაწყვეტილება ელჩი იუტაში იყრის, ხო მგონი? ისევ უბრუნდება თავის მამულებს. ირლანდია გადაწყვიტა, ახლა რომ თავისი პოზიციები კიდევ უფრო გაიმყაროს და არ გამორიცხავენ, რომ საერთოდ რეფერენდუმიც ჩატარდეს და დამოუკიდებლობაზე კიდევ ერთხელ ოფიციალურად დაიწყო საუბარი. რა ხდება ახალი პრემიერის პირობებში და რა პირი უჩანს ბრექსიტს? შემდეგ მაგის პროგნოზი ძალიან რთული გასაკეთებელია, იმიტომ რომ ირლანდია ართმობს თავის პოზიციებს ჩრდილოეთ ირლანდიასთან ყოველგვარი ნიშნების, აიმე საზღვრის მაგვარი ნიშნების დაშვებას სრულად გამორიცხავს, ისევე როგორც გამორიცხავს ამას დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ამბობენ რომ პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი, ესე ვთქვათ, ვიხმარ ამ სიტყვას, რაც ექსპერტების მიერ არის გავრცელებული, ბლეფობს, როდესაც ევროკავშირთან ურთიერთობს, თუმცა არ ყიდულობს ამას ევროკავშირი ღიად აცხადებს კიდევ ერთხელ და მე რამდენად უკვე რომ არავით არ ახალ მოლაპარაკებას ამ შეთანხმებაზე და გადახედვას არ აპირებს და ორივე მხარე დღის მდგომარეობით ემზადება ხისტი, ესე ვთქვათ, დაშლა არ მოშლისთვის, ეს ძალიან სერიოზული ზიანის მომტანი იქნება, ისევე როგორც დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირისთვის დანარჩენი სამყაროსთვისაც ამას შემიძლია დადასტურებით გითხრათ. ამასობაში ირლანდიასთან ერთად ხელახლა, ესე ვთქვათ, დატრიალდა საშით ლეგენდარული ვილიამ უოლესის სული და შოტლანდიამ ჩაატარა კვლევა, რომლის მიხედვითაც უკვე 52% 48-ის წინააღმდეგ მომხრეა შოტლანდიის გამოყოფის დიდი ბრიტანეთის შემადგენლობიდან. შოტლანდიას და ჩრდილოეთ ირლანდიას როგორ განავითარებს საერთოდ ამ პროცესებს და როგორ განვითარდება უშუალოდ დიდი ბრიტანეთისთვის, ეს კიდევ ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ესტონეთის პრემიერი იყო ჩასული პირველი უცხო ვიზიტორია მაღალი რანგის, რომელიც შეხვდა დიდი ბრიტანეთის პრემიერს, ასევე დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფება. კანადაში აქტიურ დიპლომატიას აწარმოებენ და რა თქმა უნდა იმისათვის რომ თავისი პოზიცია დაიმკვიდრონ 31 ოქტომბრამდე რეალურად ძალიან ცოტა დრო რჩება, უკვე სულ სხვა ჭრილში არის ასევე დამატებითი კუთხე გაუჩნდა ამ
პრობლემას პირდაპირ დავარქვათ, ნამდვილად უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების არ მოვერიდები ამ სიტყვას და დონალდ ტუსკმა, ჟან-კლოდ იუნკერმა მიუჩინეს ადგილი ჯოჯოხეთში დევიდ კემერონს, რომელსაც ღია თქვეს, რომ მას აქვს თავისი განსაკუთრებული ადგილი გარანტირებული, იმიტომ რომ როდესაც დაუშვათ გინდა თქვათ გადადგა ნაბიჯები იმისათვის, რომ საკუთარი ძალაუფლება გაიმტკიცო, 100 ჯერ უნდა გაჭრა და დაფიქრე და შემდეგ უნდა გაჭრა. ვერავინ ვერ იქნება თავდაჯერებული, თვით ბაკარ ორჯონი კიდესაც კი მოვიდა ესეთი დიდი მარცხი და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა პოლიტიკოსი უნდა დაფიქრდეს, ვიდრე რაიმე ასეთი მნიშვნელობის გადაწყვეტილებას მიიღებს, რომელიც შესაძლოა არ ნებდეს. ესეთი ახალ სეზონზეც გაგვართობს 2019 წლის შემოდგომის სეზონზე. მართობის რა გითხრა, მაგრამ არ მოგვაკლებს ამბებს ამ ყველაფერზე ბუკა პეტრიაშვილი. რომაჯოს რაჭველებს რა კარგი გამოგვივიდა ფორს კვირაში ის ისეთი მაინც განსაკუთრებული. ჩაწყობილი ქონდა გიორგი ემირისძე. გიორგი ემირისძე ისაკეთეზე რაჭველზე მანას მეკეთებინა. მაგაზე კიდე ამ დიდებული ადგილი იყო ნამდვილად. შემდეგ კვირიდან დავიწყებთ ალბათ ჩვენ საქმიანების ჩვენს მიერ მომზადებული 2018 წლის სეზონზე 18-დან ბოლოდან მოყოლებული და 19-ის მაქსიმალურ დისტრიბუციას, იმიტომ რომ 16 აგვისტოს ჩათვლით ეთერში ვართ. BMG მერეც გააგრძელებს უკვე ონლაინ მაუწყებლობას ხადია დღევანდელ რეჟიმში, თუმცა არასტუდიურად. მანამდე კი შევხვდებით კიდევ რამდენჯერმე ამ და სხვა თემებზე. და აუცილებლად ფოქსიზე ბუკას ბლოგები დაიკითხოთ, საინტერესოებებს არც აკაკლებთ, მოკლედ ჩავარდნა არ იქნება. ბუკას ვახსენებ და ეგრევე ვაპლო, ჰა? ეხლა რეკლამა გველდება და ამ დიალოგს მე გავაგზავნებ, რამდენიმე წუთში გებრუნდებით. თქვენ აღარ დარიჭხება. მალე დაგიბრუნდებით. მე რეკლამის დროს კი. ვერა. ეროვნული ვალუტის გუშინდელმა სვამ ბლუმბერგის ტერმინალზე პოლიტიკური სპექტრი გაასული კვირებისგან განსხვავებულად უფრო აქტიურად აალაპარაკა. ცალკეული განცხადებების შემდეგ, რომელიც ამ დღეებში მედიას და საზოგადოებას ისიც არ დაკლებია, გუშინ დილით ვიხილეთ მსხვილი ბიზნეს ასოციაციის განცხადება და მორიგად კერძო სექტორისაგან მოვისმინეთ, რა პრობლემები ექმნებათ ეროვნული ვალუტის გაუფასურების გამო. ლარის კურსის ცვლილება და მით უმეტეს ასეთი ტემპებით რყევა უარყოფითად მოქმედებს ყველაზე და საბოლოოდ განსაკუთრებით მძიმე დაისახება მომხმარებელზე. გაუფასურება და ამას მოყოლილი ფასების ზრდა არც ბიზნესისთვისაა კომფორტი, გაზრდილი ფასი მისყიდულნარიანობას აქვეითებს და ბიზნესის მომგებიანობა მცირდება. ეროვნული ვალუტის დღევანდელობაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან, რაც თავის მხრივ ეკონომიკაზე პირდაპირ აისახება და პირიქით ეკონომიკა, რომლის მდგომარეობასაც ლარი გამოხატავს. ირაკლი მეზურნიშვილი, პარლამენტარი და ლევან კალანდაძე ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილე არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მოგდანებისთვის. გაშუქების მეგობრებო. ლევანისგან ერთი ცხელი თემით მინდა დავიწყო, შედგა საბოლოო ჯამში შეთანხმება, ანუ გუშინდელი კომუნიკაციით თქვენი ოფისსა და კონკურენციის სააგენტოს შორის. მე ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს არის ესეთი რამ, რომ რასთან გქონდა საქმე, ანუ გავიგე რომ გზავნილი იყო ბატონი ირაკლი ლექვინაძის რომ პრობლემა ამოიწურა, მაგრამ რას ემსახურებოდა პრობლემამდე მისასვლელი გზა, ანუ რისი დამტკიცებას ცდილობდა ხადური იმ განცხადებით რაც გააკეთა. ხო, ну ამას თვითონ ბატონი ნოდარი ახსნის ალბათ რის დამტკიცებას ცდილობდა. გიორგი ყველაფრის თავი და თავი იყო მის კომუნიკაცია. ყველაზე მეტად ალბათ მომეწონა ლო. მის კომუნიკაცია. ანუ ის რაც ხანდახან ხელს გუშლის ხოლმე ჩვენ საბოლოო შედეგის რაციონალური და პრაგმატული შედეგის მიღებისთვის, ეს იყო მის კომუნიკაცია. ძალიან მარტივად შეიძლება ეს ყველაფერი მოგვარებულიყო. მით უმეტეს ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს არის ბიზნესი, რომელიც ძალიან პრაგმატული, ძალიან რაციონალურია, ძალიან კონსტრუქციულია, მზად არის ყოველთვის თანამშრომლობისთვის, მზად არის ნებისმიერი ინფორმაცია მიაწოდოს აღმასრულებელ ხელისუფლებას სწორი გადაწყვეტილებების მისაღებად, მზად არის სათანამშრომლოდ. ამისთვის საჭირო იყო ერთი ზარი. ამ ბიზნესებთან შეხვედრა, ერთად გავლა, თუ რამო ინფორმაცია იყო ბიზნესი, რა თქმა უნდა, მიაწვდა საჭიროების შესაბამისად და ალბათ არა ისედაც რთულ ვითარებაში კიდე საჭირო განცხადები დაწერა. მე მაინც მგონია რომ მის კომუნიკაცია იყო ასე ვთქვათ ტექნიკური შეცდომა მოვიდა. ეს
ეს თემა იყო, რომელიც ირაკლიდან გამომდინარე ლევანსაც დღეს დამთავრებულია და ამოწურულია. ეს გუშინ მოვისმინეთ ბიზნეს ომბუდსმენის განცხადება. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ის რაზეც ბიზნესები საუბრობდნენ, ის თემა ამოწურულია. გუშინდელმა დღემ აჩვენა, რომ ლარის გაუფასურება ბიზნესისთვის მძიმე დღის წესრიგს აყენებს. ბიზნეს ასოციაციის განცხადება ვნახეთ ოფიციალურად უკვე ფაქტობრივად მოწოდებებით და ყველა იმ მთავარი გზავნილებით, რომელიც მას უკავშირდებოდა, რა რეალობის წინაშე დგას ბიზნესი და რა შეიძლება რომ აღმასრულებელი იქნება საკანონმდებლო ხელისუფლება თუ ეროვნული ბანკი ამ რეალობაში მოკლე და გრძელვადიან პერიოდში ბიზნესისთვის იყოს დამხმარე. აი ამ საკითხზე მინდა დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ ლარი ვერც ცალკე განყენებულად იქნება განხილული ეკონომიკისაგან და ვერც ეკონომიკა იქნება ლარის გარეშე მყარად და ვერც ბიზნესი იქნება ამ რომელიმეზე ერთმანეთსგან დამოუკიდებლად ვთქვათ გეგმაზე აწყობილი. ბიზნესის პრობლემები, ლარის მდგომარეობა და ეკონომიკა. მოდი დავიწყოთ თქვენგან. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. არის თუ არა ეს პრობლემა ბიზნესისთვის, რა თქმა უნდა, ცალსახად არის ეს პრობლემა, ასეთი ხშირი ცვალებადობა, ასეთი არასტაბილურობა ლარის, რა თქმა უნდა, ურტყავს ბიზნესს, რა თქმა უნდა, ეს არის მძიმე ჩვენი საზოგადოებისთვისაც, მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ანალიზი, რომ ჩვენ დღეს ვიმყოფებით გარკვეულ ტურბულენტობაში. მე გულისხმობ ლარის იმ გაუფასურებას, რაც მოხდა 20 ივნისის შემდეგ და იმ გაუფასურებას, რაც მოხდა შესაძლო სანქციების დაწესების ასე ვთქვათ რეალობაში, რაც ჩვენი ქვეყანა 7 წლის განმავლობაში პირველად დადგა იმ რისკის ქვეშ, რომ ფაქტიურად ემბარგო შესაძლო ემბარგო ყოფილიყო რუსეთის ფედერაციისგან ჩვენ მთავარ ასე ვთქვათ საექსპორტო პროდუქტებზე, ფულად გზავნილებზე, ეს არის მილიარდობით ლარს გულისხმობ და ის კომპანიები, რა თქმა უნდა, ძალიან პანიკურად აკვირდებოდნენ მოვლენებს, ის კომპანიები, რომლებიც რუსულ ბაზარზე, რუსეთის ეკონომიკაში, ასე ვთქვათ, რუსულ ბაზარზე გააქვთ ქართული პროდუქტი, საექსპორტო კომპანიები და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერმა თავისი ძალიან სერიოზული წნეხი განიცადა ლარის კურსმა და ვერ გაუძლო, ასე ვთქვათ, ამ ტურბულენტობას, რადგან ჯამში აღებული ტურიზმთან დაკავშირებით სანქციები შემოღებული. აი, პრემიერსაც დავუსვას კითხვა და აქ აუცილებლად დავაზუსტოთ. ტურიზმთან დაკავშირებით ბევრი განცხადება მოვისმინეთ, იყო რაღაცა ბევრი რიცხვი დასახელებული 4 მილიარდი, 2 მილიარდი, 200 მილიონი დოლარი და ასე შემდეგ და მათ შორის დღეს ვიხილეთ საინვესტიციო კომპანიებისაგან, რომ შეიძლება 200 მილიონიანი პოტენციური ზარალი, პოტენციური მოგებისგან ზარალი და შეიძლება იყოს ტურიზმის ნაწილში, ესეც არ იყოს ამ მასშტაბის. ტურიზმმა გვაჩვენა ახლა ხანს გამოქვეყნებულა მონაცემებმა, რომ ზრდის მაჩვენებელი შემცირდა, მაგრამ ზრდა მაინც იყო. ეს კონკრეტულად ტურისტების და ვიზიტორების რაოდენობა არის 5% გაზრდილი. რა მოხდა მაშინ? მხოლოდ ემოციურმა ფაქტორებმა იმოქმედა ასე 20-25 თეთრიანი გაუფასურების მასშტაბით? ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ ციფრებზე, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ სტატისტიკაზე, მაგრამ რეალობა არის ერთი. ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ დღესვე მაგალითად აჭარაში და გამოვკითხოთ ის ბიზნესმენები, ან ის საზოგადოების ის წევრები, რომლებსაც მაგალითად ჰქონდათ ის მოლოდინი, რა მოლოდინიც იყო პირველი ნახევარი წლიდან გამომდინარე. ეს ხო არ იყო რაღაც ბუტაფორია და ეს არ იყო რაღაც ფანტომი. ეს იყო რეალური ჯავშნები, რომელიც ელემენტარულად გაუქმდა და ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა ეს ხალხი, სხვათა შორის, რადგან იგივე ტაქსის მძღოლები მე ვახსენე ჩემს განცხადებაში, იგივე საოჯახო ტიპის სასტუმროების მფლობელები, რომელსაც აღებული ჰქონდათ კრედიტები და შეიძლება ის კრედიტებიც დაფარული აქვთ დაუშვათ იმ ჯავშნებით, წინასწარი გადახდებით, რაც მათ მიიღეს და დღეს მათ უწევთ ამ თანხების უკან დაბრუნება და როდესაც ჩვენ საუბრობთ პოტენციურ 20%, 40%-იან ზრდაზე, თვითონ აჭარაში მაგალითად ტურიზმის შარშანდელთან შედარებით ჩვენ არ შეგვიძლია მხოლოდ შარშანდელს პირდაპირ პროპორციულად შევადაროთ. ჩვენ უნდა ავიღოთ ანალიზი ნახევარი წლის განმავლობაში რა ხდებოდა და რამხელა ბუმი იყო ტურიზმის სექტორში წელს 2019 წელს გულისხმობ. აქედან გამომდინარე ეს ძალიან დიდი დარტყმა განიცადა ამ ყველაფერმა, რაც სანქციებმა, რაც შემოიღო რუსეთმა ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა გადავეწყოთ ახლა ეს ტყუილ არ ვახსენებ, რომ დღესაც კი ვიმყოფებით ჩვენ ტურბულენტობაში იმის მას შემდეგ რაც ეს მოხდა, ამიტომ
მოლოდინებს მარტო მოლოდინები ხო არა ფორმის მოლოდინებს მოყოლა ქმედებები ხო კონკრეტული თქვა კომპანიების ან ადამიანების ანუ ადამიანებს რომელსაც მოეხსნა ჯავშნები და თქვა მოლოდინი გაუშვათ რომ ტურისტები აღარ იქნებოდა წავიდნენ ის ადამიანები და ბევრი დოლარი იყიდეს და ამით დააზიანეს აქ რეალიზება ეს მარტო ეს ფაქტი არა სხვათა შორის როდესაც თქვენ საუბრობთ დოლარის ასე თქვა მობილიზებაზე ეს შეიძლება იყოს მაგალითად ზუსტად იმ კომპანიებს ეხებოდეს რომელიც მაგალითად რუსეთთან ოპერირებს და ექსპორტს ხო გულისხმობ და არ გულისხმობ მაგალითად იმ დოლარს რა დოლარი უნდა გააკეთოს მობილიზაცია რომელიც არა აქვს რომელი დოლარის პირიქით როდესაც ტურიზმს ვეხებით აქ ცალსახად არის უბრალოდ ძალიან მძიმე სურათი რაც მძიმე სურათი ძირთად ალბათ რაღაცა ღვინოზე შეგვიძლია ვისაუბროთ რომ იმ მასშტაბის ნახეთ ხო ივნისში კლება არის სერიოზული ანუ კი იმიტომ რომ ორ კვირიანი ფაქტობრივ გაუგებრობა იყო მაგრამ მაინც ზრდა არის მნიშვნელოვანი სხვათა შორის იმპორტზე და გუშინაც ვსაუბრობთ ამასთან დაკავშირებით რომ ევროპულ ბაზარზე გატანებულმა ღვინომ უფრო მეტი შემოსავალი მოხდა ანუ რუსეთის ბაზარი რაოდენობრივად 60%-ს აჭარბებს მაგრამ თანხობრივად ბევრად ნაკლები უჭირავს ანუ თქვენ ამბობთ კომპანიებს იმდენი ფული ჰქონდათ რომ მოახერხეს იმდენი დოლარი ეყიდათ რომ მე ამან გამოიწვია ლარის გაუფასურება აი ეს ნებისმიერ გავიგე ლარის გაუფასურებაზე როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ არ შეგვიძლია რომ არ შეიძლება ზოგადად სოფლიოში ეგეთ რამე არ ხდება რომ კონკრეტულ ერთმა ფაქტორმა რაღაცა გააუფასუროს ლარი ლარის გაუფასურება შეიძლება მოხდეს ზოგადად სიტუაციიდან გამომდინარე რა არა მარტო იმ კომპანიებს გულისხმობ რომელიც რუსეთზე ოპერირებენ არამედ ზოგადად სხვა კომპანიები მე ვიღათ ეს სიტუაცია ამოცემობაში რაც გვაქვს ახლა დავასრულებ ძალიან ბევრმა ინვესტორმაც კი აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე რაც 20 ივნისის შემდეგ საქართველოში რაც დავინახეთ მუდმივი საპროტესტო აქციები და ზოგადად პარლამენტზე შტურმი და ასე შემდეგ აი ამ ყველაფრის შემდეგ ძალიან ბევრმა ინვესტორმა შეაჩერა ეს პროცესი ინვესტიციის განხორციელების პროცესი ხო მაინც მე ვსაუბრობ იმ გაუფასურებაზე რაც მოხდა 20 ივნისის შემდეგ 3.2% მიუხედავად იმისა რომ მაისში იყო გაუფასურება ანალოგიური გაუფასურება იყო შარშანაც მე მახსოვს როდესაც ლარი 2.78-ის ნიშნულზე მივიდა შარშან არა შარშან გულისხმობ ერთი წლის წინ ასეთი გაუფასურება შარშანაც იყო მაგრამ შემდეგ ლარი დასტაბილურდა შედარებით დასტაბილურდა ანუ ეს პროცესია მაგრამ ის რაც დღეს ხდება რომ დღეს გვაქვს 2.95 ეს არის ნამდვილად გამოწვეული ამ турბულენტობიდან და მე ვფიქრობ რომ მხოლოდ სტაბილური სიტუაცია როდესაც გადაეწყობა ბიზნესიც როდესაც დამშვიდდება სიტუაცია ვფიქრობ რომ ლარი დაუბრუნდება თავის იმ ნიშნულს ბიზნესის გადაწყობისთვის ერთ-ერთი ყველაზე ადეკვატური კომენტარი რაც მოვისმინე ისევ ლევან კალანდაძის ინტრო მიწევს, ციტირებ, ფიქრობ გარკვეული ძალისხმევა, გარკვეული აქტივობა, მათ შორის კოორდინირებული მუშაობა სამთავრობო სტრუქტურებსა და ტურიზმის ინდუსტრიას საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ გარკვეულწილად დაავაკომპენსიროთ დანაკარგები, რაც არასწორი რიტორიკის, არასწორი ვორდინგის შედეგად ტურიზმთან დაკავშირებული პროცესების გაუარესებამ და ტურისტული შემოსავლების მნიშვნელოვანი კლება გამოიწვია. ეს არის კომენტარი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის თქვენ გააკეთეთ. ჩემი პირველი კითხვა ამასთან დაკავშირებით არის, რომ მე აქ ამოვიკითხე, რომ თქვენც არ გინახავთ არანაირი გეგმა, რომელიც წყობრი იქნებოდა ამ ყველაფრიდან გამომდინარე და თქვენც მოისაკლისებთ კომუნიკაციას, ოღონდ პრაქტიკულ კომუნიკაციას, ჩვენ ნახეთ რამდენიმე შეხვედრა, მე შედეგი ვერ ნახე. ანუ მეც არ მინახავს გეგმა და მეც არ მინახავს კონკრეტული შედეგები. სწორად ამოვიკითხე თქვენი განცხადება. სწორია. მოდი მარტივად გეტყვი ბულიტება ჩამოვალება. თავი და თავი იმისა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, არის ისევ და ისევ ის, რასაც 3 და 4 წლის წინ ვლაპარაკობდით სამწუხაროდ. ჩვენ გვაქვს ძალიან სუსტი ეკონომიკა, ჩვენ გვაქვს ძალიან პატარა ეკონომიკა. ასე რომ წამალი იმისა, რაზეც დღეს ვსაუბრობთ ლართან დაკავშირებით, არის სწორედ ეს. სანამ ჩვენ აქცენტს სწორედ აი ამ ეკონომიკის გაზრდაზე, ეკონომიკის გაძლიერებაზე, ეკონომიკური ზრდის, ბიზნესის გაძლიერებაზე არ გავაკეთებთ და არ უნდა მოვერიდოთ არასდროს იმაზე საუბარს, რომ ბიზნესი უნდა იყოს ძლიერი, იმისთვის რომ იყოს სტაბილური რაღაც პროცესები. მანამდე იქნება სულ ამაზე საუბარი. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, დიახ, არის გარკვეული კომუნიკაციაში პრობლემა. მაკლია მე როგორც მოქალაქეს, მე როგორც ეკონომიკასთან და ბიზნესთან ახლოს მყოფ ადამიანს გარკვეული კომუნიკაცია, მათ შორის ეროვნული ბანკისგან და სრულიად არ მაკმაყოფილებს ის, რომ ეროვნული ბანკი გამოიყენებს განცხადება ეროვნული ბანკი გამოიყენებს მის ხელთ
არსებულ ყველა ბერკეტს, მაშინ როცა ეს საჭირო იქნება. არ არის ეს საკმარისი, მაგრამ ხომ ახდება ძალიან მეტი განმარტებები გჭირდება. ჩვენ გჭირდება მეტი განმარტებები არა მხოლოდ ლარის გაცვლის კურსთან დაკავშირებით, არა მხოლოდ ინფლაციასთან დაკავშირებით, არამედ რეფინანსირების პოლიტიკასთან დაკავშირებით. რეფინანსირებაზე რომელიც გჭირდება დამატებითი განმარტებები ფულის მასასთან დაკავშირებით. არ შეიძლება ლარის კურსზე ვისაუბროთ მხოლოდ ერთი კონკრეტული, რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი და ის შოკი, რაც ჩვენ მივიღეთ 20-ის შემდეგ, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის მოლოდინების ფორმირების პროცესში. აი თქვენ ერთ საკითხს დააკვირდით, ეროვნული ბანკმა განცხადება გააკეთა, რომ ლარის კურსი უფრო მეტად არის გაუფასურებული, ვიდრე მაკროეკონომიკური ფაქტორები ამის საშუალებით. აი ის უფრო მეტად რა. გამოკავახტაძის აი ის უფრო მეტად რა არის. ის უფრო მეტად არის გიომეტრიის განცხადებას მაინტერესებს შოკებით გამოწვეული იყო არსებული რეფინანსირების გათვალისწინებით. მან დაანონსა 6%-იანი განაკვეთით იპოთეკური სესხები, რომელიც საერთოდ ამოვარდნილია რაღაცა ელემენტარული კალკულაციიდან. მე პრემიერ-მინისტრისგან ვერ მოვისმინე ამ შემთხვევაში ვერანაირი გეგმა, რომელსაც BMG-ს გადაცემების საშუალებით მივიტანდით ტურისტულ ინდუსტრიასთან. ჩვენ ლაპარაკობთ ეროვნულ ბანკზე, რომელსაც ცალსახად აქვს თავისი ჩართულობა, მაგრამ ლიმიტირებული მანდატი ლართან დაკავშირებით. როცა მაშინ მე ვისურვებდი, რომ პოლიტიკოსებმა ილაპარაკონ იმაზე, რომ ლარზე დღეს, რომელიც სპეციფიურ რეჟიმშია და ის არის აი იმ გაცვლით კურსიდან გამომდინარე, რასაც ლევანი ამბობს, რაშიც აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ეკონომიკური ზრდა არის, მაგრამ 20 ივნისის მოვლენებზე, რომელსაც აუცილებლად ორთავესთან დაგებრუნდებით, ვიდრე გადავალთ. ფლობთ თუ არა ინფორმაციას სტატისტიკაზე ორ თემასთან დაკავშირებით. პირველი, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც გაცილებით ძველი სტატისტიკა არის 2018 წლის ბოლო კვარტალი და 2019 წლის პირველი კვარტალი. ანუ გავრილების ნასახიც არ ჩანს საქართველოში და არაფრის და ეს ჯამურად არის 600 მილიონი ორ კვარტალში. რაზე ვლაპარაკობთ? რა ეროვნულ ბანკზე ვლაპარაკობთ? თორსა ჯამურად არის საუბარი 600 მილიონ დოლარზე 6 თვეში. ის რაც ხელზე გვაქვს. ანუ მე პრობლემა ყველაზე მეტად არ მაქვს ეროვნული ბანკის კრიტიკის. ეს თქვენ ორთავე მიცით, ისევე როგორც არც ერთი იმის, მაგრამ არა, კრიტიკაზე არ არის. არა, ჩვენ ლაპარაკობთ მიმართულებებზე, რა უნდა ქვეყანაში ფული არ შემოდის. ქვეყანაში ფული აბსოლუტურად არ შემოდის. აჭარა ბეტის წილი ირლანდიელებზე რომ არ გაყიდულიყო, კიდევ -47% გვექნებოდა. ამაზე მესაუბრეთ თუ შეიძლება. ირაკლი. გიორგი, როდესაც ჩვენ საუბრობთ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე, ჩვენ არ შეგვიძლია მარტო 2019 წლის ორი კვარტალით ვიმსჯელოთ და გავაკეთოთ ანალიზი. რითი ვიმსჯელოთ და მზადვართ? ვიმსჯელოთ ისტორიული მაქსიმუმი 2017-2018 წლები, ეს იყო ისტორიული მაქსიმუმი, არასდროს არც ერთ ხელისუფლებას ასეთი ხელისუფლების დროს ასეთი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც მილიარდ 800 მილიონზე იყო საუბარი, ასული, ანუ ასეთი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ ყოფილა. რაც შეეხება 2019 წელს, მე დაველოდებოდი წლის ბოლოს, იმიტომ რომ ზოგადად რთულია მარტო არ ვერ დაველოდება ბატონ ირაკლი, მეც დაველოდები, მაგრამ მე და თქვენ კიდე განსხვავებული პოლიტიკური დატვირთვა გაქვს, ლარი ვერ დაველოდება, პრობლემებშია და მე მგონია რომ ინვესტიციები როგორც რა ვიცი, რაც ვისწავლეთ ახლა ეკონომიკა, თორე ახლა ამ ბოლო დროს კორელაციაზეც მიკითხავენ სხვადასხვა ორგანიზაციებიდან რაღაცა ლექციებს, რომ ფულის მასა რო არის გაზრდილი, ესო არ მოქმედებს ლარის კურსის გაუფასურებაზეო. მეც არ ელობაში, მაგრამ ლარი თუ დაგელოდებ. ლარის თემაზე რომ დაუბრუნდეთ, ფული არ შემოდის. ჩვენ გვჭირდება პირველ რიგში სტაბილური სიტუაცია და სიმშვიდე. ის რაც ხდება დღეს მცდელობა დესტაბილიზაციის და ქვეყნის არეულობის, რა თქმა უნდა, ეს ურტყავს ინვესტიციებსაც, ეს ურტყავს მე ვახსენე კიდევაც ჩემ განცხადებაში, რომ არა მარტო რუსულ ბაზარზე და არა მარტო რუსი ტურისტებზე იმოქმედა ამ სიტუაციამ, არამედ უცხოურ ტურისტებზეც იმოქმედა და ძალიან ბევრმა ინვესტორმა მე შემიძლია გამოგიგზავნოთ თქვენ ინფორმაცია, თუ რამდენმა ინვესტორმა უბრალოდ შეაჩერა დროებით ინვესტიციას აი მიყვანილი უკვე საკითხი ბოლომდე რომ უკვე რომ განახორციელოს ინვესტიცია, რაღაც ერთგვარი პაუზაზე on hold-ზე დააყენა თავის გადაწყვეტილება, რომ ნახა რაღაც არასტაბილური სიტუაცია. ჩვენ 7 წლის განმავლობაში რითი გამოირჩეოდა დაუშვათ ჩვენი ხელისუფლების პერიოდში საქართველოს
საქართველოს განვითარება პირველი იყო მთავარი ქვაკუთხედი იყო, რომ ჩვენ იმიჯი ქონდა ქვეყანას აბსოლუტურად სტაბილური მშვიდობის და აქედან მშვიდობიანი სტაბილური სიტუაცია და ამიტომაც იყო ასეთი ზრდა ტურიზმის, იმიტომ რომ გამორიცხულია ტურიზმის ასეთი ზრდა მოხდეს, როცა იქ სადაც არის არასტაბილური სიტუაცია და ინვესტიცია არა ტურიზმზე არ არის აღებოდა მე სხვა რამეს ვსაუბრობ ეს პირდაპირ მასში არის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან და იმ რეკორდულ ინვესტიციებთან რაც მოიზიდა ჩვენმა ქვეყანამ ბოლო რამოდენიმე წელს ინვესტორი დამისახელეთ ბოლო 291 მილიონი იყო ანტირეკორდი გვაქვს ანუ ჩამოსულია თავარი კომპონენტი არ არის თავარი კომპონენტი იქნება კიდევ ერთხელ 2018-ში საკრებულო აქტივით ამაზე რაც როცა საუბრობთ მოლოდინებზე და მოლოდინები 2018 წლის და დასაწყისზე ვაპარაკობ ამ წელს როცა საუბრობთ მოლოდინებზე მოლოდინების ფორმირება არის ძალიან მნიშვნელოვანი მათ შორის ლარის კურსთან დაკავშირებით მათ შორის მოლოდინები არის მთავარი მამოძრავებელი და მამოტივირებელი ფაქტორი ინვესტორისთვის მიიღოს გადაწყვეტილება ასე რომ როცა საუბრობთ რომ ჩვენ გვჭირდება მეტი საუბარი და მეტი კომუნიკაცია მეტი შეხვედრები კიდევ ერთხელ ვიმეორებ სხვის ეთერშიც გამემეორებია და თქვენს ეთერშიც ვამბობ ბიზნესთან ერთად გადაწყვეტილებების მიღება. ხელისუფლებამ უნდა ისწავლოს, რომ ბიზნესთან ერთად მიიღოს გადაწყვეტილებები. არა მივიდეს ბიზნესთან და გააცნოს, რომ იცი რა, აი ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ. არამედ ბიზნესთან ერთად მივიღოთ გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ბიზნესმა ყველაზე კარგად იცის რა არის ამ ეტაპზე საჭირო და ერთი კიდევ ნიშანდობლივი საკითხი. ეხლა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის და ყოველდღიური მუშაობიდან გამომდინარე, ჩვენ გვიწევს ძალიან ბევრ პრობლემაზე საუბარი. ზოგადად ცუდია პრობლემებზე საუბარი, მაგრამ დღეს ცოტა სიტუაცია შეცვლილია. ბიზნესი პრობლემებზე აღარ საუბრობს რეგულაციების გავლენებზე, აღარ საუბრობს ნებართვების გაცემის პრობლემებზე. არანაირი პრობლემა დღეს აღარ არსებობს. საუბრობს მხოლოდ ერთ რაღაცაზე, ლარი. სხვა თემა, რეგულაცია. თავარი პრობლემა გახდა ლარი. ლარი დღეს გახდა პრობლემა. ბიზნესი მანდ მიქარავს უკაცრავად ამ სიტყვისთვის, ზუსტად რომ იმ რეგულაციებზე ლევან არ საუბრობს, რომელმაც საკამდე მიგვიყვანა ადეკვატურია. არა, შენ ძალიან კარგად იცი. არა, ბიზნეს გადაცემებს ვაკეთებ, კიდევ უამრავი სხვა გაკეთებას ვაპირებ, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ბიზნესი ადეკვატურად. მე სხვა რაღაცას ვამბობ. მე მივხვდი, რასაც ამბობ. ეს არის ეს მათი თავარი გამოწვევა არის ქვეყნის და ბიზნესისთვის და სხვა რაღაცაზე უბრალოდ ვეღარ საუბრობს. განა აღარ არის პრობლემა, ვეღარ საუბრობს. და აქედან გამომდინარე, თავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს სწორედ იმაზე, რომ ლართან დაკავშირებული პრობლემები, ლართან დაკავშირებული მოლოდინები იყოს სწორად დალაგებული. როცა ვსაუბრობ ბიზნესთან და საზოგადოებასთან მეტ კომუნიკაციაზე, მეტ შეხვედრებზე, მათ შორის უშუალოდ ეროვნული ბანკისა და ეკონომიკური გუნდის მინისტრების ერთობლივ შეხვედრებს. ამას გულისხმობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედაც რომ რისკ მენეჯმენტის სწორად დალაგებისთვის, იმიტომ რომ ლარის მოლოდინების მართვა სჭირდება მენეჯმენტი. მოლოდინები თავის უნდა ფორმირდება. მოლოდინებს სჭირდება. მე მგონია რომ ესეც თავიდან ბოლომდე მოლოდინებთან დაკავშირებით ასევე მგონია რომ ვალდებულება ხელისუფლების რომ მათ იმოქმედებს. ბანოგი მე მინდოდა მე თქვა ორი კომენტარი ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ეროვნულ ბანკის პოლიტიკაზე, აქ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეროვნულ ბანკმა არ დაკარგოს ის გრძნობადობა, რაც დღეს არის ჩვენ ქვეყანაში. არ შეიძლება მხოლოდ მსოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის რაღაც ინსტრუქციებით, რაც ჩვენ ნახეთ ბოლო წლის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა დააგროვა რეკორდულად საერთაშორისო რეზერვები 3.7 მილიონი კარგია. მე ძალიან შეიძლება სხვა არა მეც თუ ძალიან კარგია ეს არის არა მეც ეკონომისტია და ჩემ ძალიან მისასალმებელია ის ფაქტი რომ ეს ქვეყნის იმიჯისთვის საერთაშორისო რეიტინგებისთვის ძალიან კარგია, მაგრამ როდესაც ორი წლის განმავლობაში მუდმივად შენ ავსებ რეზერვებს და როდესაც საჭიროება არის შეიძლება ითქვას რაღაც გარკვეული დოზით აგვიანებ ინტერვენციას გულისხმობ, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება ხელოვნურად დავიჭიროთ ლარი, ეს არის გამორიცხული, მაგრამ ის რომ 2095-მდე ეს მოხდეს ისეთი პროცესით, რომ ინტერვენციები ისე განხორციელდეს, რომ ბიზნესისთვის ეს არ იყოს შოკი და ყოველი 17 საათი არ იყოს რაღაცა შოკის მოუბრელი ეროვნული ბანკის ახალი განცხადება და ახალი ლარის კურსის დაფიქსირებისთვის, აი აქ არის ეროვნული ბანკის ძალიან დიდი როლი და ვფიქრობ, რომ აქ უფრო უნდა გააქტიურდეს. ძალიან კარგია საერთაშორისო რეზერვები,
ძალიან კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ გვჭირდება უფრო ქმედითი ნაბიჯები. ეს ცვლილება, რაც დღეს ლარი დოლარის წყალზე არის ასახული, ინტერვენციებით შეიძლება დაიძლიოს და იმ ის ინტერვენციები მოხდეთ რა მივიღეთ. აი ჩვენ ნახეთ 40 მილიონი დოლარი ბოლომდე არ არის. 800,000 დოლარად ჩვენ მივიღეთ ის რომ კურსი გვაქვს 2.93. გვაქვს კურსი 2.93, მაგრამ აი ეს არის ფასი 2.93. მე ვფიქრობ რომ ეს რომ გეგმა ზომიერა და უფრო დალაგებული გეგმა არ არის ბატონო, მაგას ვამბობ. გეგმა უნდა იყოს, რა თქმა უნდა გეგმა უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა ეროვნულ ბანკსაც მეტი კომუნიკაცია საჭირო, აბსოლუტურად გეთანხმებით რომ არის მეტი კომუნიკაცია საჭირო და თავარი გვაკუთხედი გამოსავალი საიდან ხედავ მე როდესაც ვსაუბრობ ჩვენ პრობლემაზე არის ვსაუბრობთ რაღაცა გამოსავალი რა არის. ეს არ შეიძლება ინტერვენციით ლარს ვერ დავასტაბილურებთ და ასე ვთქვათ ხელოვნურად ამას ვერ გავაკეთებთ. გამოსავალი არის ის რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გვაქვს ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გვაქვს ევროკავშირთან მაგრამ ძალიან ძიმეთ მივდივართ აქ მე ვფიქრობ ხელისუფლებას თავისი როლი აქვს იმიტომ რომ მეტი კომუნიკაცია საჭირო იმ სტანდარტებთან რომ მივიდეთ რომ ეს ბაზრები ავითვისოთ ექსპორტი გავზარდოთ და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი კიდევ უფრო შევამციროთ და გიორგი შეგახსენებთ რომ ისტორიულად ყველაზე დაბალი დეფიციტია დღეს ჩვენ ეკონომიკაში კომუნიკაციას მე შევახსენებ ბიჭო რა მეთქვი არა ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ რომ ირაკლი ნახეთ რასაც მე ვატყობ ბოლო 24 საათია ისრების გადატანა სახელმწიფო გზავნილების ყუთი არ არის ეგა აზრი რაც მიდის ეხლა რომ ყველაფერში არის დამნაშავე ეროვნული ბანკი არ არის სხვა რამე დამნაშავე კი ბატონო დაბალანსებული მაგრამ გავის რომ მან მაქსიმალურად დახარჯოს ის რაც ამ ხნის განმავლობაში მოაგროვა და მადლობა ღმერთს რომ მოაგროვა იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ჩვენ არ გვაქვს უნარები მეც თქვენთან ერთად ამ ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის და ეს არ არის დაწყებული ახლა სტატისტიკა ამას აჩვენებს გასული წლის ბოლოდან მივდივართ იქითკენ სადაც მივდივართ და ეს არის ერთგვარი ბალიში უბრალოდ ამ ბალიშის ესე გამოყენება ამ მესიჯ ბოქს წინასწარ ვაანონსებ ჩვენ დაუპირისპირებთ ერთ თავარ კითხვას სად არის ის დანარჩენი ფუნდამენტური აბსოლუტურად არ არის მომენტები რომელიც არ მუშაობს არ არის აბსოლუტურად სწორი და ძალიან კონტრპროდუქტიულია იმაზე საუბარი რომ თუ საზოგადოებაში შეიქმნება აზრი იმის თაობაზე რომ რეზერვების ხარჯი ჩვენ ლაც გავუმ. ანუ მეთანხმები. რა თქმა უნდა, მაგრამ მოდი ესეთი რაღაცა ვთქვა. აბანაში რა. რისთვის არსებობს რეზერვი? რეზერვი? შოკოლის მოსახსნელად. არც ერთ შემთხვევაში პერიოდულად რაც ეხლა იქნა გამოყენებული. უბრალოდ სწორად იქნა გამოყენებული. მე არ ვამბობ ის სწორად იქნა გამოყენებული თუ არა ჯერ მე ვამბობ ეს ამ წუთში ფასია. ამისი შედეგი ჯერ არ დამდგარა. მე უბრალოდ ვამბობ რომ ჩვენ პრობლემას არ ვეძებთ და არ ვასახელებთ სხვა პრობლემებსაც. ანუ რისი თქმა მინდა ლევან კიდევ ერთხელ ვახსნი. საუბარი მარტო ეროვნულ ბანკზე გონია რომ უფრო დამაზიანებელია. იმიტომ საუბრობ რომ არ იყო პასუხი ჩემთან ძალიან ბილი და ძალიან არა მე არ მithქვამს რომ მე შევაგრესიული ბანკი მე უბრალოდ ვთქვი რომ ძალიან კარგია და ჯანსაღი პროცესია როდესაც ავსებ მთელი 2 წლის განმავლობაში რეზერვებს მაგრამ როდესაც საჭიროა რომ უბრალოდ ხედავ რომ არის ტურბულენტობა შენ გამოიყენო რომ ბიზნესზე შოკი რეზერვები და ფული რომელიც ჩვენ ყველამ დავაგროვეთ ამ ხნის განმავლობაში ეს არ არის ერთადერთი იარაღი მათ შორის ეროვნული ბანკის ქვეშ ამას ვამბობ გეგმა კომპლექსურად უნდა იყოს და უბრალოდ გადამისამართება პრემიერ-მინისტრის მხრიდან ეროვნულ ბანკზე ამ პირიქით მოკლედ რას ვამბობ ეროვნული ბანკისგან ლევან მე არ ველი იმ ფუძემდებლურ პრობლემებზე გამოსვლას საჯარო სტრუქტურას და თქმას რომ პრობლემები გვაქვს ინვესტიციებზე, პრობლემები გვაქვს კოორდინაციაში. მე ამის თქმა მინდა. გონია რომ ვერტიკალიდან გამომდინარე ეს სხვანაირი კოორდინაციით უნდა წამოვიდეს. ერთია გიორგი და გადამისამართება დაივერთი არ ერთია მნიშვნელოვანი და მე მგონი ეს იქნება გარკვეული ჩემი მხრივ ძალიან მოკრძალებული დიაგნოზი. ჩვენ ლარის კურსთან დაკავშირებული ნაბიჯები კი არა გვაქვს გადასადგმელი მხოლოდ. ჩვენ გვაქვს გადასადგმელი ზოგადად მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობის გაზრდა. ბუნებრივია აქ ინფლაციის კომპონენტიც არის, ლარის კურსიც არის და მონეტარული სხვა ინსტრუმენტები, რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებულია. ისე და ისე გამოსულებიდან გამომდინარე მეწმუნე ფისკალური ნაწილი და მნიშვნელოვანი პრობლემები და ხარჯვითი პოლიტიკა. ხარჯვითი პოლიტიკიდან გამომდინარე და ძალიან სერიოზული პრობლემები. ანუ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ კომპლექსურად. არ შეიძლება მხოლოდ ერთი საკითხის გადასაწყვეტად მივიღოთ ერთი თემის დასარეგულირებლად მივიღოთ გადაწყვეტილება. და კიდევ ერთხელ
ვიმსახურებ. ეროვნული ბანკის რეზერვები უნდა იყოს ხელშეუხებელი გარდა იმ შემთხვევებისა, როცა არის შოკები. შოკების დროს და როცა ეროვნული ბანკი ამეროები, მაგას არავინ არ ლაპარაკობს. ანუ უბრალოდ ლაპარაკობ ერთ-ერთი კომპონენტია, ისევე როგორც ეროვნული ბანკიც მნიშვნელოვანესი, მაგრამ ერთ-ერთი რგოლია. ძალიან ესეთ დადებით ნოტაზე მინდა რაც უნდა პარადოქსული იყოს ლარის კურსთან დაკავშირებით დადებით ნოტაზე მინდა თქვა და გავაკეთო ანალიზი რომ მიუხედავად ყველაფრისა ჩვენ დავინახეთ და დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორი რომ ეროვნული ბანკი ეს არ არის ჯიბის ორგანიზაცია მთავრობის რომელიც ერთი ხელის დარეკვით ახარჯვინებს იმ რეზერვებს რაც ჭირდება პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად და ჩვენ ეს ძალიან კარგად დავინახეთ და ვფიქრობ რომ ამას ძალიან მაგრად აფასებს თვითონ მსოფლიო ბანკი და საერთაშორისო 24 საათი ამას იმსახურებოდა კი ბატონო ეგრე იყოს მაგრამ ის არის უნდა დავასრულოთ კი უნდა დავასრულოთ ეს არის ის დროება რომელიც გვაქვს და რატოღაც მაქვს რატოღაც მაქვს გასწრება ამ თემაზე კიდევ ბევრს ვისაუბრებთ იმიტომ რომ ლარი რომ დასაბოლოდეს ეკონომიკის ომესთან დაკავშირებით 2-3 დღეში გადაწყვეტილებები არ მიიღება და გეგმა ჯერ კიდევ არ გვაქვს პროსნო მოგიყვეთ კიდევ ერთ გოგოზე მადლობა თქვენ სტუმრობისათვის მასპინძლობთ ირაკლი მეზონიშვილს და ლევან კალანდაძეს უნდა მოგიყვეთ ერთ გოგოზე რომელიც სუნულის ყდაზეც მოხდა ვიდრე ის ნიუ-იორკში გადაინაცვლებდა ქართული წარმატებული ქალების სტარტაპი სწორედ ნიუ-იორკში შეგხვდებათ სულ ცოტა ხანში უკვე შეგხვდებათ იურიდიული კომპანია რომელიც მომხმარებელს ბიზნესსა და საიმიგრაციო სამართალთან დაკავშირებით სერვისებს თავაზობს ეკატერინე ეგუტიამ და ნინა კობახიძე მანჰეტენზე გახსნეს იურიდიული ფირმა რამდენიმე კვირის წინ და უკვე კომპანიის გაფართოებაზეც ფიქრობენ კომპანიის განვითარების გეგმებზე და საწყისი პოზიციების შესახებ ამერიკის ხმის სიუჟეტი ნახეთ საქმიანობის ეთერში განარჩენი ხობს უმეში ეკატერინე წარმატებები ჰარვარდის სამართლის სკოლის კურსდამთავრებული ეკატერინე ეგუტია საქართველოში წარმატებული კარიერის შემდეგ იურიდიულ საქმიანობას ნიუ-იორკში აგრძელებს. მისი დაფუძნებული იურიდიული კომპანია მანჰეტენზე კრაისრელ ბილდინგში უკვე რამდენიმე კვირაა ფუნქციონირებს. ეკატერინე ნიუ-იორკის შტატის ადვოკატის ლიცენზიას 2016 წლიდან ფლობს. კომპანიის დამფუძნებელი ნიუ-იორკში კარიერის დაწყებასთან დაკავშირებულ საკუთარ გამოცდილებაზე საუბრობს. იურიდიული პროფესია არის მაინც სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში დახურული, ასე ვთქვათ, საზოგადოება, სადაც მოქალაქეობა გინდა ბოლოს და ბოლოს. აქ ეს ბარიერი არ არის. აქ არ აქვს მნიშვნელობა ეროვნებას, რაც არის, არ ვიცი, შესაძლებლობების ქვეყანაა ნამდვილად. კომპანიის სამიზნე ჯგუფი ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველები აღმოსავლეთ ევროპისა და პოსტსაბჭოთა ქვეყნების წარმომადგენლები არიან. ასევე ისინიც, ვინც შეერთებულ შტატებში არ ცხოვრობენ, თუმცა ნიუ-იორკში ბიზნესის გაკეთებას გეგმავენ. შრომითი საკითხები და საქმეობა აქ არის ინვესტორის სტატუსი და ასე შემდეგ და ესეთი რაც მოვიკითხე ირგვლივ არის ამის ასე ვთქვათ ბაზარი რომ ჩვენი რეგიონიდან დავაინტერესოთ თუნდაც ის ხალხი რომელიც უკრე აქ არის და უნდა რაღაცის კეთება და არეგისტრიროს იურიდიული პირი და არეგისტრიროს ინტელექტუალური საკუთრება და მათ უნდათ ადვოკატი ხო რომელიც თავის ენაზე საუბრება და ასე შემდეგ ჩვენი რეგიონის ენებზე საუბრობ მათ შორის ქართული რუსული და ასე შემდეგ ეს რაღაცა ნიშას უკვე მაძლევს რომ აი ეს პირები უკვე სხვათა შორის არის ბევრი შეკითხვები მოთხოვნები უკვე მოდიან პოტენციური კლიენტები და ამ მიმართულებით დაინტერესება არის აშკარად. იურიდიული კომპანიის ბიზნესის განვითარების მიმართულებას ნინა კობახიძე ხელმძღვანელობს. ნინა კობახიძე ამერიკელი მომხმარებლის დაინტერესებასა და მოზიდვას გეგმავს. რაც კომპანიამ დაიწყო ფუნქციონირება და უყურებთ მოთხოვნებს ბაზარზე, გვიჩვენა რომ არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებში შეიძლება იყოს ჩვენი სერვისები, ისე ვთქვათ, მოთხოვნადი, არამედ რა თქმა უნდა ჩვენთვის საინტერესო იქნება, რომ განვავითაროთ ეს სექტორი და მცირე და საშუალო კომპანიებზე ამერიკულ ბაზარსაც შევთავაზოთ. ამიტომ სწორედ რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ სწორი ვთქვათ, შეთავაზებებით და სწორი ფასს წარმოქმნით, გახდეთ მოთხოვნადი იმ სეგმენტზე, რომელიც კორპორატიულად დღეს მუშაობს ნიუ-იორკის შტატში. მუშაობის დაწყებიდან რამდენიმე დღეში იურიდიული ფირმა უკვე მოემსახურა რამდენიმე ქართულ კლიენტს, რომლებსაც ადმინისტრაციული დავა ნიუ-იორკის მერიასთან აქვს. წარმატებული სტარტი დამფუძნებლებს ბიზნესის განვითარების ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთების საშუალებას აძლევს. სამწლიანი გეგმა ძალიან პესიმისტურად გავწერეთ, თუმცა საკმაოდ დიდ ბრუნვაზე გადის კომპანია 3 წლის ბოლოს და ბრუნვასთან ერთად ალბათ მნიშვნელოვანია თუ რამდენი ადამიანის ცხოვრებას შეცვლის უკეთესობისკენ და ეს არის ორი მიზანი,
რომლითაც ეს კომპანია ოპერირებს ამერიკის ბაზარზე. შეიძლება ითქვას, რომ დაფუძნებიდან რამდენიმე კვირაში იქ ოფისი უკვე გაფართოებაზე მუშაობს. დამფუძნებლები კვალიფიციური კადრების მოსაზიდად ამერიკული უმაღლესი სასწავლებლების ქართველ კურსდამთავრებულებთან მოლაპარაკებებს უკვე აწარმოებენ. ქართლო შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. წლის პირველ კვარტალში საქართველოში საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკის იმპორტი წინა წელთან შედარებით 20%-ით არის შემცირებული. BMG-ის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციის მიხედვით პირველ კვარტალში სულ 43,800,000 დოლარის ღირებულების ტექნიკა შემოვიდა. ცალკეული დასახელების პროდუქტებიდან კი შემცირებულია სარეცხი მანქანების, გაზქვურების, ტელევიზორების, მობილური ტელეფონებისა და სხვა პროდუქტების იმპორტი. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ 2019 წლის განმავლობაში ელექტროტექნიკის ბაზარი შემცირდა. რეგულაციების ამოქმედების შემდეგ ბაზარზე მოქმედი კომპანიების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ გაყიდვების რიცხვი 20-დან 50%-მდეა შემცირებული. როგორია განახლებული სტატისტიკა და რა მოლოდინები არსებობს, ამაზე ბეკო საქართველოს ხელმძღვანელს მეჰმედ მელექსმას ვინდობთ და თემაზე სასაუბრო სტუდიაში შემოგვიერთდა თათია ჩაფიჩაძეც. მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მადლობა სტუმრობისათვის. დილა მშვიდობისა. ეხლა ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ელექტროტექნიკის ბაზარი დღეს არის უფრო მცირე, ვიდრე ის იყო 2014 წელს, ანუ ქვეყანაში სავალუტო კრიზისის დაწყებამდე. 2014 წელს ძირითადი დასახელების ელექტროტექნიკის იმპორტის ჯამურმა ღირებულებამ 324 მილიონი დოლარი შეადგინა. 2015 წელს ეს რიცხვი 190 მილიონამდე დაეცა. 2016-17 წლებში ამ მხრივ გარკვეული ზრდა იყო, თუმცა 2018 წელს იმპორტი კიდევ შემცირდა და ჯამურად 254 მილიონი იყო. შესაბამისად 2018 წელს ელექტროტექნიკის ბაზრის მოცულობა 2014 წელთან შედარებით 20%-ით ნაკლები იყო. ცალკეული დასახელების პროდუქტების მიხედვით 2018 წელს ქვეყანაში 80,000-ით უფრო ნაკლები ტელევიზორი, 52,000-ით უფრო ნაკლები სარეცხი მანქანა, 66,000-ით ნაკლები მაცივარი შემოვიდა, ვიდრე 2014 წელს. არსებული კლების მიზეზებზე საუბრისას კომპანიები მოქმედ რეგულაციებს ასახელებენ და ფაქტობრივად არავინ მალავს, რომ შეზღუდულმა ბიზნეს მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა. როგორც შეიძლება გადანაწილდნენ დღეს მოთამაშეები და ზოგადად რამდენად მიმზიდველია დღესდღეობით ქართული ბაზარი უცხოური კომპანიებისთვის, თემაზე საუბარს როგორც უკვე ვახსენეთ, ბეკო საქართველოს გენერალურ დირექტორთან ვაგრძელებთ. მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა სტუმრობისთვის. მოდით თავდაპირველად შევაფასოთ რეგულაციების შედეგი. ბეკოზე როგორ აისახა ეს ყველაფერი, რამდენად იკლო ან იმატა გაყიდვებმა როგორია სტატისტიკა? რა თქმა უნდა, უარყოფითად აისახა პირველ კვარტალში. 1 იანვრიდანაც რეგულაციები შემოვიდა ძალაში. ეს პირველი 3 თვის განმავლობაში ძალიან უარყოფითად აისახა, მაგრამ მე მომხმარებელმა ალბათ მიიჩვია, ფული შეაგროვა და მეორე კვარტალიდან ცოტა დასტაბილურდა და ეს როგორია? აი რა თუ შევადარებთ გასული წლის ანალოგიურ პერიოდს, გვაქვს დღესდღეობით 6 თვის თავზე კლება თუ იგივე მას პასუხობს ასე ვთქვათ სტატისტიკაც რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში იყო. ანუ ჩვენ ფირმაზე ბეკოზე თუ არის ლაპარაკი აქ, ჩვენ კლება არ აგვაქვთ. იმ მხრივ არ აგვაქვთ, რომ ჩვენ სამი ახალი ბრენდი დავამატეთ ჩვენ ქსელში. აქედან გამომდინარე მეორე კვარტალში რეალიზაცია გაზრდილი გვაქვთ, მაგრამ პირველ კვარტალში კი კლება გვქონდა. მომხმარებელთა ქცევა ხომ არ შეიცვალა, თქვათ, ხომ არ დაიწყეს უფრო იაფასიანი ტექნიკის შეძენა, ეს სიტუაცია რამდენად შეიცვალა რეგულაციების ამოქმედებით? კი, მაგაზე გეთანხმებით მართალი ხართ, უფრო იაფიანი პროდუქციაზე არის აქცენტი და აქედან გამომდინარე ჩვენ დაბალი სეგმენტის ორი ბრენდი შემოვიტანეთ, თუ შეზღუდვა არ გაქვთ, რომ ბრენდებსაც დაგისახელებთ, ერთი არის ვოქსი, მეორე არის ალტუსი, რომელიც უკვე ბეკოს მაღაზიათა ქსელშია და დაბალ სეგმენტს და საშუალო სეგმენტს ან გარკვეულწილად გადაწყობა მოახერხეთ იმ მოთხოვნიდან გამომდინარე, რაც ბაზარზე იყო. გუშინ საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთეთ BMG-ისთვის მიცემული ინტერვიუზე, თქვით, რომ საშუალოდ 4-5 კომპანია დარჩება ქართულ ბაზარზე და დანარჩენები ვერ გაუძლებენ არსებულ სიტუაციას. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს და ვინ 4-5 კომპანია? ზოგადად კომპანიაზე უფრო ბრენდზე გეტყვით ამას, ანუ ვისაც ექსკლუზიური ბრენდები აქვს, ზოგადად ეგენი დარჩებიან ჩემი აზრით ბაზარზე.
მაგალითად ბეკო ექსკლუზიურად შეფასე ტექნოლოგიას რამ ჩვენია და ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ჩვენი მუშაობას წლის დასაწყისში რა გეგმაც გვქონდა იმ გეგმის მიხედვით. ასევე დანარჩენი ბრენდები, ვისაც ექსკლუზიური ბრენდები აქვს, ეგენი დარჩებიან სამომავლოდ ჩემი აზრით ბაზარზე. ან კონკრეტულად რო სხვა პატარა ასე ვთქვათ, შემომტანი კომპანიები, რომლებიც არ არიან კონკრეტული ოფიციალური დილერები, კონკრეტული ბრენდის, ისინი ეტაპობრივად გაკეთებენ, იმიტომ რომ კიდევ ერთი ვინც მიდის ჩინეთში, სესხს იღებს ბანკიდან და მიდის ჩინეთში და რაღაცა ბრენდს შექმნის და ეს შემოაქვს ბაზარზე, ეგენი დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ბაზრიდან გავლენ. ანუ კაპიტალი ვისაც არ გააჩნია საკუთარი და არიან ბანკზე დამოკიდებულები. თქვენ ბეკოსთვის რამდენად მიმზიდველია დღეს საქართველოში ბიზნესის გაკეთება და რამდენად მიყვებით იმ გეგმას, რაც ჰქონდათ დასახული 2019 წლებს, ვთქვათ, თუ გაქვთ გეგმაში გახსნა გამრავალფეროვნება კიდევ ახალი სერვის ცენტრების დამატება, თანამშრომლობის აყვანა, ამ გეგმას რამდენად ახორციელებთ? ბეკო დაახლოებით 21 წელია საქართველოს ბაზარზე, 99.6%-ით ცნობადობა აქვს საქართველოს მასშტაბით. აქედან გამომდინარე, ყოველთვის მოთხოვნა არის ჩვენ ბრენდზე და ჩვენ ბრენდებზე. ამის გარდა კიდე ჩვენ ამ ძალიან როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ამ წლის გეგმის მიხედვით მივიდივართ ვიღებთ რისკს ამ ეკონომიური პრობლემების მდგომარეობაში მაინც დავხსნით კიდევ ახალი ორი მაღაზიას რუსთავში და ბათუმში. არ ვაპირებთ ჯერჯერობით დაპატარებას ან თანამშრომლების შემცირებას და წლის ბოლომდე ჩვენი გეგმით წავალთ და ორი ახალი მაღაზიას გავხსნით ამ წლის ბოლომდე კიდე. ბატონო, ბოდიშტათია, წილი რამდენი იყო განვადებით გაყიდვის რეგულაციებამდე და ახლა რამდენია წილი განვადებით გაყიდვის თქვენ შემთხვევაში? კარგი კითხვა. დაახლოებით 70% იყო განვადებით გაკიდვა, ვთქვათ, 30% ქეშით, ეს ამჟამად პირიქით არის. დაახლოებით 30% არის განვადებით და 65% არის ქეშით. ადრე 90%-ს რო ამტკიცებდა ბანკები, ეხლა 90%-ზე მოდის უარი და 10%-ზე თანხმობა მოდის. მაგრამ პირველ კვარტალში აქედან გამომდინარე იყო ძალიან ცუდი ვარდნა. და პირველი კვარტალის შემდეგ მარტიდან უკვე ალბათ მოხმარებელმა ფული შეაგროვა ან რაცა თანხები ნახა და უკვე დაიწყო კი შიდა განმარტებებზე იყო შემდეგ საუბარი ტექნიკის მაღაზიების მხრიდან რომ შიდა განმარტებების სისტემაზე გადასვლას აპირებდნენ თქვენ გაქვთ ალბათ მეტი რესურსი რომ შიდა განმარტებების სისტემა დანერგოთ არ გიფიქრიათ ამაზე ანუ კაპიტალიდან გამომდინარე იქიდან გამომდინარე ექსკლუზიური მომწოდებელია და ექსკლუზიური გაქვთ ბეკოს მხრიდან იფიქრეთ ამაზე და გადაიფიქრეთ თუ საერთოდ არ გიფიქრეთ შიდა განმარტებაზე პირველი გეტყვით არა ჩვენ არც ვაპირებთ შიდა განმარტებების გაკეთებას ეს არის ძალიან დიდი რისკი თუმცა ჩვენ არც ერთი ბანკიდან სესხს არ ვიღებთ. ანუ ჩვენი კაპიტალით ვატრიალებთ ყოველთვის ჩვენი ბიზნესს, მაგრამ მაინც არ ვაპირებთ შიდა განმარტებების გაკეთებას. დაახლოებით 30-35% უკან არ დაბრუნდება და ეს არის ძალიან დიდი რისკი. აქედან გამომდინარე არა ტექნიკის მაღაზიის. ზოგადად ბიზნეს გარემო როგორია დღეს საქართველოში, როგორ აფასებთ, რამდენად მზიდველია ქართული გარემო იმისთვის, რომ დაიწყო ბიზნესი და განავითარო არის კურსიდან გამომდინარე, ზოგადად ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. როგორც ყველას ჩვენს ნერვიულებთ, რა თქმა უნდა, მომხდარი ასე ვთქვათ ინციდენტების გამო, ანუ კურსი გაიზარდა, გაიქცა ზევით. უცხო ინვესტიცია არ შემოდის როგორც ადრე შემოდიოდა ტურისტებზე ვიცით რომ პრობლემებია აქედან გამომდინარე ჩვენც ნერვიულობთ მაგრამ კიდევ ერთხელ გაგიმეორებ ჩვენ ამ წლის გეგმას არ ვცვლით ამ წლის ბოლომდე ამ გეგმით წავალთ წლის ბოლოს რა თქმა უნდა ახალი სტრატეგიას ახალი იმას შევქმნით. ასეთიზე ასახვა პოვა უკვე თქვათ არის გაუფასურებამ რამდენად გაძვირდა ტექნიკა თუ შეგვიძლია ამაზე დღეს რაიმე აუგუსტოს დასაწყისამდე ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ფასები არ შეგვეცვალა.
და ყოველთვის იგივე ფასი ვქონდა, მაგრამ მასგან კურსი ძალიან გაიქცა, ჩვენს პატარა ცვლილებები გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, გარკვეული მოდელებზე და გარკვეული პროდუქციაზე. იქიდან გამომდინარე, რომ აქამდე სულ მარჟიდან ვაკლებდით, უკვე მარჟის დასაკლები საშუალება არ დაუხშა. ეს კურსის ზრდა, რა თქმა უნდა, პროდუქციაზეც მადლობა ბატონ მეჰმედ სტუმრობისთვის, დარწმუნებული ვარ სხვა დროისთვისაც იქნები ჩვენი რესპონდენტი და უფრო ცხად შევაფასებთ ხოლმე კიდევ სხვა მიმდინარე თემებს. მეჰმედ მელექი, ბეკა საქართველოს გენერალური დირექტორი, მას მიმწყობდა საქმიან დილას და ამით მე მგონი ვამთავრებ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. მადლობა თათია, შენ და შენ სტუმარ საინტერესო საუბრისათვის. საქმიანი დილა დასრულებულია. ხვალდირის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს, იმდელდებათ საქმის კურსის ეთერები, ბედნიერ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა, იკითხოთ მოდუეთ განახლებადი ამბები BM წერტილჯიზე.